თანამედროვე ქართული კულინარია, ძველისა და ახლის სინთეზი, თამამი ექსპერიმენტები და პერსპექტივა. მსოფლიო კულინარიულ რუკაზე გამორჩეული ადგილის დასამკვიდრებლად. მივიწყებული კერძები სახალი სიცოცხლე. კულინარიული ექსპედიცია. გზა უძველესი და უნიკალური გემოების აღმოსაჩენად. გამაბრუებელი სურნელი, არომატი და დაუვიწყარი ემოცია. დესერტის კულტურა და ადგილი კულინარიაში. გამარჯობა, ბრისკოტს უყურებთ საქართველოს პირველ არხზე, ლიკა ევგენიძე და ნიკა ლობილაძე ვართ თქვენთან ერთად და დღეს გვექნება ძალიან გემრიელი გადაცემა, როგორც ანონსიდან შეიტყვეთ. საუბრობთ კულინარიის სხვადასხვა განშტოებაზე, ხო, შეიძლება ითქვას, და ვსაუბრობთ წესების სრული დაცვით. დავასრულებთ დესერტით, დავიწყებთ ზოგადი მიმოხილვით, სულ რამდენიმე წუთში შემოგვიერთება ჩვენი გადაცემის პირველი სტუმარი და ვისაუბრებთ ქართულ კულინარიაზე, იმაზე თუ რა ადგილს იკავებს ქართული კულინარია მსოფლიო რუკაზე და იმაზეც თუ საით უნდა განვითარდეს, რა მიმართულებით უნდა განვითარდეს. მე ვფიქრობ, ყველასთვის საყვარელი თემაა ეს. ჩემთვის მე ძალიან მიყვარს ზოგადად შოუების ყურება კულინარიაზე. რაღაცა პერიოდები იყო ხოლმე, რომ აი მხოლოდ ამით ვიყავი გართული, ხო იცი, ბევრნაირი არის, არის რაღაცა Iron Chef-ი, რაღაცა ნუ Master Chef-ი, რა თქმა უნდა, და მახსოვს, რომ აი ფეხმძიმედ რო ვიყავი, მაშინ განსაკუთრებით დიდი სიამოვნებით ვუყურებდი და რაღაცა მართლა არის ხელოვნება ის, რასაც აკეთებენ სამზარეულოში. ეს არ არის მხოლოდ თქვათ გასტრონომიული სიამოვნება და ვიზუალური სიამოვნებაც თან ახლავს ჩემი აზრით ამ ყველაფერს, იმიტომ რომ საოცარი საყურებელია რა. ნიკუჩა, მე მგონია რომ შემდეგ ამეთანხმო. ძალიან საინტერესოა, როგორ მიდის საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი მომხმარებლამდე, გურმანამდე, ხო? იმიტომ რომ ისინი ყველაზე დიდი დამფასებლები არიან ამ ყველაფრის. რა გზას გადის კერძი და მართალია ეს პროცესი და სრულყოფილების მიღწევა ძალიან საინტერესო ამბავია. ძალიან. და თან მით უმეტეს რაღაც ახალი ტექნიკების ჩნდება, ეს რაღაცნაირი ცოცხალი ორგანიზმია, ხო? ვითარდება დროსთან ერთად და ისეთ რაღაცებს აღმოვაჩენ ხოლმე, რომ საერთოდ წარმოდგენა არ მქონდა თუ დღეს უკვე აი ამ დონეზე სხვაგან იყვნენ გაჭრილები კულინარიაში, ეს უკვე კულინარიული შოუების ყურებისას, ხო? რაღაცა იგივე მოლეკულარული სამზარეულო, რაღაცა ახალი ტექნოლოგიები, ახალი ტექნიკა, რასაც უკვე ხმარობენ ძალიან აქტიურად და აი იმ შედეგებს მართლა რაც მე ჩვენ გვაოცებს ხოლმე იგივე თქვათ რესტორანში, სადღაც რო გავსინჯავთ და დავაგემოვნებთ კერძს, სწორედ აი ამ რაღაცებით მიიღწევა. გასაკვირველია, თუ დაკვირვებულია მაყურებელი, ის აღმოაჩენს ახალ ხერხებს, როგორ უნდა გაუმჯობესოს თავისი საკვები, ცუდ კულინარებს რაც შეეხება, მაგალითად მე, შეიძლება თეორიულად ისწავლოს, მაგრამ პრაქტიკაში ცოტა უფრო ჭირს ხოლმე ამ საქმის განხორციელება. ამდენად ხო, რასაკვირველია, ძალიან დასაფასებელია ის, რაც ეს ადამიანები აკეთებენ, მათი რაოდენობა საქართველოში გაიზარდა და ამაში ალბათ არავინ შემედავება, თუ ვიტყვით, რომ ძალიან დიდია Master Chef-ის წვლილი, ძალიან ბევრი ადამიანი დაინტერესდა შიდა სამზარეულოთი პირდაპირ გაგებით. ახალგაზრდები ძალიან ბევრი დაინტერესდნენ და რასაკვირველია, ერთია რასაც ვხედავთ კადრში და მეორე არის ყოველდღიური ცხოვრება, ხო? შეფების როგორ ცხოვრობენ, როგორ აუმჯობესებენ თავიანთ ნამუშევარს და ეს ძალიან დამღლელი საქმიანობა და ამაზეც რასაკვირველია ამნაცაზე. მე მგონი დროა რომ ჩვენი სტუმარი მოვიწვიოთ, ვახო კანდელაკი, რესტორატორი არის ჩვენთან სტუმრად და მასთან ერთად განვაგრძოთ უკვე საუბარი. ვახო, მოგზანდით. გამარჯობა. გამარჯობა. რომ გვეწვიეთ, ძალიან მიხნევა. ხათებას ჩვენ ძალიან გვახარებს. გვიხარიამ ჩვენთან ერთად ხარ და თან ასეთ თემაზე, საინტერესო თემაზე. დიდი მადლობა, რომ ჩათვალეთ საჭიროთ, რომ მე თქვენი სტუმარი ყოფილი. ჩვენ გვინდა ვისაუბროთ ბევრ სხვადასხვა საკითხზე, დრო საკმარისზე მეტი მოგს და ამიტომ შეგვიძლია დავიწყოთ პირველ რიგში, რაც გვაინტერესებს. ჩვენ ხშირად ვსაუბრობთ ქართულ კულინარიაზე და იმაზე, თუ რამდენად უნიკალურია ქართული სამზარეულო. რეალურად ეს არის ჩვენი შეფასება იმ ადამიანების, ვისაც პრაქტიკულად ყოველდღიური შეხება გვაქვს ქართულ სამზარეულოსთან, მაგრამ საინტერესოა, როგორ აღიქმება საქართველო მსოფლიო რუკაზე. ძალიან საინტერესო შეკითხვა, იმიტომ რომ აქამდე საქართველოს კულინარიამ გაიარა ძალიან დიდი გზა. საერთოდ კულინარიას რო შევხედოთ ესეთი ჩვეულებრივი მომხმარებლის თვალით, ძალიან ტენდენციურია ხშირ შემთხვევაში და ტრენდულიც მათ შორის. თქვენ სანამ ეთერში შემოვიდოდი, ახსენეთ სხვადასხვა შოუები და მათ შორის ერთ-ერთი ძალიან საინტერესო შოუ Master Chef-ი, რომელმაც მართლა მოაბრუნა ძალიან დიდი რაოდენობა ადამიანების სამზარეულოში და დაიწყეს უკვე თვითშემოქმედებითაც დაკავდნენ. და მომხმარებელი არის სამზარეულო,
მომხმარებელია რესტორანი, იმიტომ რესტორანი როგორც დღევანდელ პირობებში დახურული, სტუმრის გარეშე წარმოუდგენელი. აქედან გამომდინარე ქართულმა სამზარეულომ და ქართულმა რესტორაციამ ძალიან დიდი გზა გაიარა იმისთვის, რომ რაღაცა ნიშნულზე მისულიყო და სოფლიო რუკაზე რაღაცა სტატუსი მიეღო. დღესდღეობით ქართულ სამზარეულოს შეიძლება ვთქვა, რომ ყოფილი საბჭოთა კავშირის ქვეყნებში არ მიყვარს ეს სიტყვების წყობა, მაგრამ რა ვქნათ, ყოფილი საბჭოთა კავშირის ქვეყნებში ხუთეულში შედის ყველაზე მოთხოვნადი სამზარეულოების. ეს იმ ადამიანების დამსახურებაა, ვინც ეს ყველაფერი შეძლეს. და მართლაც მინდა, რომ ძალიან დიდი მადლობა უთხრა მათ, იმიტომ რომ თავიანთი შრომით, თავიანთი წვალებით მიაღწიეს ამას. იმიტომ რომ ტურისტი, რომელიც საქართველოში ჩამოდის, ის ინფორმირებული მიდის თავის ქვეყანაში. იქაც უკვე უჩდება სურვილები, რომ რაღაცა ნოსტალგია, ასე ვთქვათ, შეივსოს და მიდის უკვე იქ რესტორანში, ქართულ რესტორანში და იქ უკვე ხვდება ის ტრადიცია, ის ესთეტიკა ქართული და ეს ძალიან მომხიბვლელია და ძალიან კარგი. სანამ ეს COVID სიტუაცია მოხდებოდა სრულიად სოფლიოში, ზუსტად ჩემი სფეროს წარმომადგენლები ძალიან ჭიდროდ მუშაობდნენ სხვადასხვა ქვეყანაში ბიზნესმენებთან, რომ გაგვეკეთებინა ქართული რესტორნები. ეს იყო მილანი, სადაც ბატონ ლევან კობიაშვილს ჰქონდა ძალიან საინტერესო და აქვს დღესდღეობითაც ახლა შემოთავაზება, რომ იქ გააკეთოს პირველი ქართული რესტორანი, რომელიც მიშლენის, ასე ვთქვათ, ჯილდოსკენ შეიძლებოდა რომ ესტრაფვა. ძალიან საინტერესო რესტორანი კეთდებოდა ბადენ-ბადენში, ანუ ქართული ესე შეჯამებისკენ რო წავიდეთ სოფლიო გასტრონომიაში ჩვენს ადგილზე, ძალიან მოთხოვნადია და აი ჩემი დაკვირვებაც რომ გაგიზიაროთ და თან რამდენად მნიშვნელოვანია რაღაცნაირად რომ მოერგო თქვათ, აი გათანამედროულო ასე ვთქვათ ეს კერძები, იმიტომ რომ ერთი არის, როდესაც ისეთ უბანში აკეთებ, იგივე უცხოეთში, ნიუ-იორკში, სადაც მე ვცხოვრობდი, ბრუკლინში, სადაც ძალიან ბევრი ქართველები ცხოვრობენ, იქ ტრადიციული ქართული რესტორნები იყო, როდესაც მე იქ ჩავედი და ყოველთვის რა თქმა უნდა მომხმარებელი ყავდა უფრო ისე, აი როგორც თქვენ აღნიშნეთ, პოსტსაბჭოთა ქვეყნებიდან. შემდეგ უკვე ჩემი ყოფნაში ნელ-ნელა გაჩნდა მანჰეტენზე ძალიან ბევრი ქართული რესტორანი, ოღონდ იქ რა თქმა უნდა ცოტა უფრო შეცვლილი იყო, უფრო ფიუჟენი იყო და ასე ვთქვათ, უფრო მეტი უცხოელი ტურისტიც იგივე, ან იქვე მცხოვრები ნიუ-იორკში მოიზიდა. ანუ რამდენად მნიშვნელოვანია, რომ რაღაცნაირად დროსთან ერთად ცოტა ქართული სამზარეულოც, ანუ რაც ნახა მომხმარებელმა, ის უკვე მოინდომა, რომ იქაც ნახოს. ანუ ჩვენ როდესაც ვიყავით, რომ იყო საქართველო დატვირთული ეს ტრადიციული ქართული მრავალფენიანი სამზარეულოთი, ანუ ერთ ფრაზაზე შეიძლებოდა ყოფილიყო წარმოდგენილი ტკბილიც, ცხარეც, მჟავეც და სხვა დანარჩენიც, როდესაც უცხოელები ჩამოვიდნენ და შეფებმა უკვე ქართველმა შეფებმა მათ ფაინ დაინინგი შეესთავაზეს, რომელიც უკვე კლასიკურ ანალიზს მოითხოვს გასტრონომიის, ის როდესაც თავის ქვეყანაში ჩავიდა და მას თუ ფული აქვს ამ მის მეგობარს, აქ უკვე ჩევის დონეზე უთხრა, რომ იცი რა, შენ რო ბრუკლინში გაქვს მაგალითად სახინკლე, იქნებ ეს სახინკლე ისე სახეუცვალო, რომ საინტერესოდ წარმოადგინო, წარმოაჩინო ის კერძები, რაც მე მივირთვი ერთი წლის წინ. აქედან გამომდინარე განვითარდა უკვე, მე როდესაც მაგალითად კიევში პირველად ჩავედი, იყო ქართული რესტორნები, რომელიც ისე ტრადიციული ქართული თავის მრავალჟამიერით, ფაფახიანი მიმტანებით და სხვა დანარჩენი და მერე შემდეგ უკვე წამოვიდა ისეთი რესტორნები, რომლებიც მართლაც სოფლიო დონის ქართულ რესტორნებად ითვლება და ხო, აი რაღაცა პატარა ცვლილებაც კი შეიძლება იყოს მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მართლაც მე ჩემი დაკვირვებით ასე იყო, რომ უკვე შევამჩნიერე, რომ შევდიოდი, უფრო მეტი იყო უცხოელი თქვათ ვიდრე ქართველი. იმიტომ ეს უკვე დაინტერესება გამოიწვია. ძალიან კარგ პოზიციაში ვიყავით 2019 წლის ესეთ სექტემბერ-ოქტომბერში. ხა ჩვენ ფინანსურ მოდელებს როდესაც ვქნით რესტორნის წარმატების, როდესაც მაგალითად ვიწყებთ სუსუს თავიდან და რაღაცა პერსპექტივამდე მივდივართ, ზუსტად ეს ოქტომბერი, ნოემბრის თვეები იყო რესტორატორებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ ძალიან მოთხოვნადი გახდა ეს სფერო უცხოეთში და ძალიან ბევრი შემოთავაზებები ჰქონდა და ეს დამსახურება იყო იმისი, რომ ქართველმა შეფებმა შეძლეს ეს, იმიტომ რომ მართლაც ძალიან დიდი შრომა აქვს. მე რომ ყველაფერი გვერდზე გადავდოთ, მათ არ ქონდათ არანაირი სკოლა იმისი, რომ ეს ყველაფერი შეექმნათ. ეს იყო პირადი ინტელექტის დონეზე აყვანილი
სიყვარული ამ სფეროსი და მათი მოგზაურობა, იმიტომ რომ გასტრონომიაში უმთავრესი ესეთი სიმბიოზი რო ვთქვათ, სამი, ეს არის აუცილებლად კრეატივი, ეს არის ინტელექტი და ეს არის მოგზაურობა. ეს ამ სამის გარეშე ვერ წარმოიდგენ იმ სფეროს, რაშიც მოღვაწეობ. აქედან გამომდინარე იმ ადამიანების დიდი დამსახურება, რომ დღეს დღეობით ქართული სამზარეულო ასეთ მაღალ თამასას იჭერს. საინტერესოა, როგორ მივიდა ქართული სამზარეულო იქამდე, სადამდეც მივიდა, ანუ დღევანდელ პოზიციამდე, უფრო ზუსტად კი შარშანდელ პოზიციამდე, ხო, როდესაც ჯერ კიდევ აქტიური იყო ეს სფერო, იღებდა სტუმრებს მსოფლიოს ყველა ქვეყანაში. აქ საინტერესო არის, როგორ მივიდა ისტორიულ ჭრილშიც, იმიტომ რომ სამზარეულო, ქვეყნის სამზარეულო ბევრ რამეს გვეუბნება ქვეყნის ისტორიის შესახებ. რა თქმა უნდა. და მეორე მხრივ საინტერესოა, როგორ მოხდა ამ სფეროს კომერციალიზაცია. ძალიან კარგი შეკითხვაა კომერციის კუთხით, ანუ ჩვენ რო გადავაკონვერტიროთ ეს უკვე შემოსავლის ხარჯზე, დღესდღეობით მსოფლიოში ძირითად ბიზნესებში, რომელიც არის, ანუ რომელსაც მართველობითი სტრუქტურა ჭირდება, რესტორნები არის უჭირავს ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე დიდი წილი, ანუ სადაც ბრუნვა, თანხების ბრუნვა ძალიან მაღალი. ეს ერთი საკითხი და საქართველოსში ეს ეტაპიც დაგვიდგა და უკვე ჩვენ გათვლილი პროექტები ქონდა, არა ვიღაცის სიდედრის ბადრიჯანი რომ მოწონს და ფული იშოვნა და ისაკეთებდა რესტორანს, არამედ უკვე ბიზნესში მყოფი ადამიანი თვლიდა რომ მისი პოზიციონირება ამ ბიზნესში ძალიან მნიშვნელოვანი იყო. წარმატებულ პროექტად მიიჩნევდა, ხო? ხო, უკვე წარმატებულ პროექტად და არა სხვის რესტორანში რატო დავხარჯო ფული, მოდი ჩემ რესტორანს გავაკეთებ ბარე. ანუ ეგეთი ადამიანებმა სახე იცვალეს და უკვე ბიზნეს მოდელებზე დაიწყეს საუბარი ეს და მეორე რაც ყველაზე მთავარია ჩვენ როდესაც ქართული სამზარეულოს ისტორიაზე ვსაუბრობთ, ანუ სოფლიო კულტურებში გასტრონომია იქმნებოდა აუცილებლად, ანუ ესეთი ინგლისური აბრივიატურა პოზიციის სასტუმროებსა და ჰოსპიტალიტი მიმართულებაში FMB მენეჯერი, food and beverage manager. Food ბევერიჯის გარეშე წარმოუდგენი, ანუ საკვების სასმლის გარეშე წარმოუდგენელია და ღვინომ ძალიან დიდი გზა გაგვიჭრა ჩვენ ევროპაში, რომ ჩვენზე დაეწყოთ ლაპარაკი, იმიტომ რომ პირველი მაინც პიონერი ღვინო იყო. პირველად გავიდა ღვინო და შემდეგ ჩვენ ესე მივყევით ჩქარი. ან ჩვენ პიონერები ვართ. ხო, აი როგორც სუფრაზე მაგალითად ცხელებ შემოიტანს ხოლმე დიასახლისი, ესე ჩვენ შემოვიტანეთ ცხელი საკვები და უთხარით რომ ეს არის ქართული საკვები, ავთენტური ქართული საკვები. ამაზეც ძალიან ბევრმა ადამიანმა იმუშავა, რომ სწორად მიგვეწოდებინა ის, რომ მაგალითად რეგიონალური კულტურისა და რეგიონალური გასტრონომიის კუთხით, ახლა მაგალითად რომ ვისაუბროთ იმერეთზე, ხო, იმერეთში არის თხელღვინოებს ეძახი ჩვენ და სამზარეულოც უფრო მსუბუქია, თუ კახეთზე ვსაუბრობთ, სადაც ტანინები ბევრია, ღვინოში აქედან გამომდინარე ჭირდება რომ საკვები იყოს ნოყიერი, ცხიმიანი, რომ ორგანიზმმა ეს ყველაფერი კარგად მიიღოს. ეს არის რაღაცა ერთგვარი კოლაბორაცია ღვინის და საკვების, რომელიც აუცილებელია და მთელი სოფლიოს კულინარია ამაზე იქმნებოდა. მართლაც საინტერესო ამბავია და საინტერესოა როგორ ავსებს ეს ორი კომპონენტი ერთმანეთს. და ჩვენ საუბრობდით კულინარიულ შოუებზე და საინტერესო არის, ახლა მე რასაც ვაკვირდები, ნამდვილად გაზარდა ინტერესი იგივე ახალგაზრდებისაც კულინარიის მიმართ და საინტერესოა, რიგით ოჯახში თუ შეცვალა მენიუ ამ კულინარიულ შოუებმა. ძალიან საინტერესო ტენდენცია დავაფიქსირე. სანამ კონკრეტულ შოუზე გადავიდოდი და მის ინფორმაციულ ნაწილზე, COVID-თან მიმართებაში ძალიან საინტერესო ფაქტი შევნიშნე. დიასახლისის ფუნქცია დაიბრუნა და დავიბრუნეთ. ანუ რა, რესტორანში უკვე აღარ დავდივარ და აქედან გამომდინარე გვჭირდება სივრცე, სადაც მივირთმევთ. ანუ ეხა შემოვიდა ახალი პერსონაჟი მეორე აქტში, უკვე დიასახლისი, რომელმაც ეს საკუთარ თავზე აიღო და დანაყრება ოჯახის და ინფორმაციის მიწოდება გასტრონომიული უკვე ფუნქციონალურად დიასახლის ეკუთვნის. ეს ძალიან კარგია, იმიტომ რომ მართლაც ოჯახში იბადება ძალიან საინტერესო რეცეპტები, იმიტომ რომ წლების წინ მე აი ზუსტად ამ სტუდიაში კულინარიული გადაცემა მიმყავდა და ასეთი ტექსტით ვიწყებდი ხოლმე, რომ არ არსებობს გემრიელი ხელი. არ არსებობს, ეს არის გემრიელი გულით მომზადებული საკვები, იმიტომ რომ საკვებს აქვს თავისი საკრალური დანიშნულება და ენერგეტიკული ძალიან დიდი ფასეულობა. და აქედან გამომდინარე ეს ძალიან
თვალნათლივ გამოჩნდა ამ პერიოდში და ძალიან მიხარია, რომ ესე ხდება. ერთი მხრივ ცუდია, რომ რესტორნები არ მუშაობს, მაგრამ მეორე მხრივ კარგია, რომ დიასახლისი დაბრუნდა სახლში. მით უფრო მნიშვნელოვანია, რომ საკუთარი სამზარეულო ეს ის სივრცეა, მათ შორის ყველაზე მეტად ალბათ პროფესიონალი მზარეულებისთვის, სადაც არ გეშინია ექსპერიმენტის, იმიტომ რომ კერძი თუ გაფუჭდა, პასუხისმგებელი ხარ ოჯახის წევრთან, ვინც უფრო მარტივად მოგიტევებს, ვიდრე მომხარებელი რესტორანში. Ну, ან კიდე ხო, ან თუ მოწამლავ, მე შეიძლება რომ უკურნალო კიდევაც. არა გონია მაგდენოთ თუ. Ай, კამენს კარგი იდეა. ხო, არა, კი, ყოველთვის ყველა შეფის ინსპირაციის ადგილი მაინც აღნიშნე, ეს არის უცხოეთი, ან კიდე საკუთარი სივცე, სადაც ის ლაბორატორიულ მუშაობას ეწევა და ყოველთვის მუშაობს რაღაცა კონკრეტულ კერძებთან დაკავშირებით. მოდი დაუბრუნდეთ ისევ იმ საკვებს, რომელიც ოჯახში მზადდება და MasterChef-ს ხო, რომელმაც ნამდვილად ძალიან დიდი გავლენა მოახდინა, ძალიან დიდი ინტერესი გააჩინა ზოგადად კულინარიის მიმართ, ძალიან ბევრი ადამიანი შეიყვანა პირდაპირი გაგებით სამზარეულოში, იმიტომ რომ ადამიანები, რომლებმაც ნახეს რა პროცესი არის, როგორ მზადდება და რა შეიძლება უფრო საინტერესო იყოს, თუ მანამდე არ აინტერესებდა, მე რაღაც თავიანთი ან შეიძლება ვიღაც საინტერესებდა, მაგრამ მიხვდა რომ თუმე ბევრად მეტი შეუძლია რომ გააკეთო. ამდენად საინტერესო არის და მეორე რაც ასევე მნიშვნელოვანია, ჩვენ MasterChef-ში ხვდებით ჟიურის წევრებს, რომლებიც არიან ძალიან კვალიფიციურები, ძალიან მოთხოვნადები, ხო, ამავდროულად შეიძლება ითქვას, არა მხოლოდ ქართულ ბაზარზე, აი ლევან კობიაშვილი ახსენე, რომელსაც მიწვევა აქვს მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში და ჩვენ მათგან ვიგებთ ისეთ ინფორმაციას, თუ საით მიდის კულინარია დღეს, მსოფლიო კულინარია საით მიდის, ხო, რომ სიჯანსაღე უფრო მნიშვნელოვანია, უფრო მეტი რამ უნდა მიუმართოთ ჯანსაღის აყვებისკენ. აი ამ თვალსაზრისით რა ვითარებაა? როგორი გავლენა მოახდინა MasterChef-მა რიგითი მაყურებლის კერძებზე? პირველ რიგში ახალგაზრდობა ჩართო პროცესებში. იმიტომ რომ ჩვენი სფერო მაინც ითვლებოდა რომ არაფერი არ გამომივიდა, წავალ მიმტანათ ვიმუშავებ. არაფერი არ გამომივიდა, მოდი იქნებ მზარეულობა მაინც გამომივიდეს. აქედან გამომდინარე ითვლებოდა არაპრესტიჟულ პროფესიად და ზუსტად MasterChef-ის დამსახურება ის არის რომ ახალგაზრდებს მიცა იმის საშუალება რომ თვითრეალიზება მოეხდინა და ეს სფერო ექციათ წარმატების ფორმულად. იმიტომ რომ ყველა ადამიანს და თუმეტეს ახალგაზრდა სჭირდება წარმატების ფორმულის ძებნა. მე როდესაც ამ სფეროში მოვდიოდი, სრულიად რადიკალური განსხვავებული სფეროდან. მე უბრალოდ ბედმა გამიღიმა, რომ იმ პროფესიონალების გვერდში მოხვდი, რომლებმაც პირიქით ჩემი мотиваცია ამაღლეს და არ დამიკნინეს. და როდესაც ხვდები უბრალოდ სამზარეულოში, სადაც მაგალითად ერთი წლის განმავლობაში უბრალოდ კარტოფილი უნდა თალო, იმას თვით შეფასება ისე უარდება, რომ მისთვის ის პერსპექტივაც კი წარმოუდგენელია, რომელიც მაგალითად 2 წლის თავზე ელის, ან 3 წლის თავზე. აქედან გამომდინარე, MasterChef-მა გააკეთა ის, რომ მაგალითად ციცაკის მურაბა, რომელიც მაგალითად დღესდღეობით არ გაჩნდა ჩვენს რეალობაში და ციცაკის მურაბას ძალიან დიდი ისტორია აქვს, იმიტომ რომ ციცაკის კარამელიზება ხდებოდა და აქედან გამომდინარე ჩვენს ტრადიციულ ბებიების რეცეპტებში ძალიან კარგი და ესეთი სათანადო ადგილი ეკავა და ხშირად ამზადებდნენ, მაგრამ დღეს ახალგაზრდებმა ეს გაიგეს და აქედან გამომდინარე ძალიან პრესტიჟული გახდა სახში მომზადება. აი ძალიან ისეთი ზარები ხონცდილდება ხოლმე ჩემ ტელეფონზე და ისეთი ადამიანები მერეკამი რომ საერთოდ სამზარეულოში თუ შესულები იყო არც ვიცოდი. აქედან გამომდინარე, ანუ ეს ძალიან კარგია, იმიტომ რომ შეიქმნა სოციალურ ქსელში ძალიან ბევრი ჯგუფები, სადაც განიხილა. განსაკუთრებით კარანტინის დროს. კარანტინის დროს ხო საერთოდ ეს პანკეიქების ბუმი იყო, იმიტომ რომ აი ყველა ამ რაღაცა. სხვადასხვა მე ძალიან ბევრი რეცეპტი ვნახე სასარგებლო და კარგი. კი, თავიდან გახსოვთ როგორი ჩამოუყალიბებელი საზოგადოება იყო შეკრებილი, ყველა-ყველას ხუბებოდა, ვიტრო ვერ არყვებდნენ რა უნდოდა და მერე უკვე ყველა ჩამოყალიბდა და ეხლა მიმდინარეობებიც არის ერთგვარი ჯგუფების, ქვეჯგუფები, რომელიც უკვე პროპაგანდას უწევს ქართულ და საერთოდ მსოფლიო გასტრონომიას. საინტერესოა ისიც თუ როგორ აი ძალიან საუბრობდი, როგორ ვითარდება ადამიანი ამ სფეროში, ხო? რთული გზა არის გასავლელი, ისევე როგორც ყველა სხვა სფეროში, პირდაპირ შეფი ვერ გახდება ადამიანი, ამისთვის ძალიან ბევრი ცოდნა უნდა დააგროვოს, ძალიან დიდი გამოცდილება უნდა მოუგროვდეს მუშაობის პროცესში. საინტერესოა, როგორ შეიცვალა ეს გზა იმ პერიოდიდან, როდესაც შენ მიხვედი ამ სფეროში და როგორია ის დღეს? ან ძალიან შეცვლილია. პირველ რიგში რაც ყველაზე მთავარია, გაჩნდნენ ადამიანები, ვინც ჩვენ
გვესაუბრება, ვისაც ჩვენ ვესაუბრებით და ინფორმაციას ცვლით. ეს იყო ჩაკეტილი სივრცე, საიდანაც ინფორმაციის გაჟონვაც კი, აი თუ გახსოვთ, მაგალითად იყო ერთი ტენდენცია, რომ მე უკვე ვმუშაობ, მაგრამ შეფიო რეცეპტებს მიმალავს. ანუ მხოლოდ ამ მხოლოდ შეფი აკეთებდა იმას და სხვა დანარჩენები იმას უბრალოდ უსრულებდნენ კერძს. აქედან გამომდინარე ეს ინფორმაციული ვაკუუმი გაიხსნა და ჩვენ დავიწყეთ ტენდენციებზე საუბარი მოთხოვნაზე, ანუ მანამდე ვიყავით რასაც მომხმარებელი გვთხოვდა იმას ვთავაზობდით. და ეხა უკვე ის არის რომ ჩვენ შეგვიძლია შევთავაზოთ რაღაც ახალი და მომხმარებელმა გაიგოს. აი როგორც მაგალითად ტელევიზიაში ხდება ხო, ხშირ შემთხვევაში რომ აი ეს მომხმარებელ მაყურებელს ეს არა ინტერესებს ხო და მაყურებელს ხო მაყურებლის დაკვეთა როდესაც ჩვენ ვიღაც რაღაცას გვიკეთავს, ჩვენ ამას ისე ნაკლებად გულით ვაკეთებთ და როდესაც უკვე ჩვენი დაკვეთა, ამაზე ჩვენ მოტივირებულები ვართ, რომ შევთავაზოთ. და აქედან გამომდინარე, ძალიან ბევრი საინტერესო კონცეფტი შეიქმნა. ეხა გვაქვს ძალიან მნიშვნელოვანი პროექტზე ვაწარმოებთ მუშაობას, მოლაპარაკებას, რომ შემოვიყვანოთ მსოფლიო დონის ერთ-ერთი ყველაზე სერიოზული უნივერსიტეტი, რომელმაც საქართველოში მერე უნდა აღზარდოს თაობები, იმიტომ რომ დღესდღეობით გვაქვს საინტერესო უნივერსიტეტი, აგრალურ უნივერსიტეტთან თავისუფალი უნივერსიტეტი, სადაც ახალგაზრდებს შეუძლიათ მიიღონ განათლება გასტრონომ კულინარიული უფრო. არსებობს კიდე პროფტექნიკუმი. კულინარიის აკადემია. კი, კულინარიის აკადემია. ასევე არსებობს იკარუსი, ეს პროფტექნიკუმი, სადაც შეიძლება მერმისიც არის კიდე რამოდენიმე პროფტექნიკუმი, სადაც ახალგაზრდები იღებენ უფრო გასტრონომიულ შეხებლობას პროფესიასთან, მაგრამ არა გვაქვს ყველაზე მნიშვნელოვანი მართვა და მენეჯმენტი. რაც აუცილებელია. აი ხოთაშერის ხშირად არის ხოლმე რომ ვიღაც ვინც უყურებს თქვათ იგივე შოუებს, შეიძლება ესე სახშიც კარგი საჭმელი გამოსდეს და აკეთებს და გონია რაღაცა რომ ესეთი პროფესია რომანტიული, სინამდვილეში ამის უკან ძალიან დიდი შრომა დგას და ბევრი სხვა უნარი არის საჭირო იმისთვის რომ იყოს შეფი, ხო, ასეა და ფიქრობ რომ აი აუცილებელი არის მართლა ასეთ სასწავლებლები, სადაც გასწავლიან თავიდან ბოლომდე ყველაფერს, იმიტომ რესტორნის მართვა არ არის მხოლოდ კარგი საჭმელის კეთება. ხო, მოამზადე საკვები ჯერ რესტორნისთვის ამომავალი წერტილი, აი როდესაც თქვენ მაგალითად საქსი საკვებს ამზადებთ, ხო? არსებობს სეზონური პროდუქტი. მაგალითად, ავიღოთ პომიდორი ზამთარში, ხო? ამ პომიდორი ზამთარში რო ვიპოვნოთ იმ ხარისხის, რა ხარისხსაც ჩვენ გვინდა, ძალიან ძვირისია მოვნება. მაგრამ ზაფხულში პომიდორი ღირს ჩვეულებრივი ფასი, რომელიც შეუძლია ნებისმიერ მოქალაქეს არა, მაგრამ რაღაც რაოდენობა მოქალაქებისას გქონდეს ამის შესყიდვის უნარი. აქედან გამომდინარე, ჩვენ როდესაც ვამბობთ, რომ სეზონურობა უმნიშვნელოვანესია, იმიტომ რომ ეხა როდესაც ჩვენ ასე ვთქვათ ამ სოფლიოში ავირიეთ, უკვე ყველა პროდუქტი შეგვიძლია გახდეს ჩვენი ჩვენთვის ხელმისაწვდომი და ჩვენ წინაპრებს ამის ფუფუნება არ ქონდა და აქედან გამომდინარე იქნებოდა სეზონური პროდუქტები, სეზონური კერძები, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი იყო და ის ყველაფერი დადიოდა სიაფესთან. ანუ იაფად შექმნილ კერძზე და ზუსტად რესტორატორის დანიშნულებაც ეს არის, რომ ბიზნესთან როდესაც საუბრობთ, ჩვენ რაც შეიძლება იაფად ვიყიდოთ პროდუქტი უხარისხო არა, ხარისხიანი, რაც შეიძლება იაფად ამისგან შექმნათ პროდუქტი, რომ შედაც მე თქვენ გადაიხდით. ფულს ისე. სეზონური პროდუქტი უფრო გემრიელიც არის ხოლმე. რა თქმა უნდა. რადგან აი ბიზნესის ნაწილს შევეხეთ, რასაკურველია უნდა ვისაუბროთ დღევანდელ მდგომარეობაზე, ხო, იმიტომ რომ ეს არის სფერო, რომელიც ბოლო წლების განმავლობაში უფრო მეტად ცოცხლდებოდა, ჯანსაღდებოდა, რაც მნიშვნელოვანი ამბავია და არის ერთ-ერთი იმ სფეროთაგანი, რომელიც ყველაზე მეტად დააზარალა პანდემიამ. რა ვითარება არის დღეს, ვიცი რომ რაღაც კონსულტაციები იმართება და რას ელის და რა მიმართვა აქვს, რა სახის მიმართვა აქვს სარესტორნო ბიზნესს ამ შემთხვევაში ხელისუფლებისადმი. სანამ თქვენთან მოვიდოდი სტუდიაში, ზუსტად ვიყავით შეკრებაზე რესტორატორები და ფედერაციისა და ასოციაციის დამფუძნებლები ფინანსთა სამინისტროში, სადაც სამომავლო გეგმებზე მიმოვიხილეთ, ასე ვთქვათ, ზედაპირულად, იმიტომ რომ სიღრმისეულად ჯერჯერობით სამწუხაროდ ვერ საუბრობთ იმ საკითხებზე, რაც მნიშვნელოვანი იქნება დარგის გასაჯანსაღებლად. შევთანხმდით იმას, რომ
ფისკალური წელის დასრულების შედეგად გაგრძელდოს 2021 წელშიც უკვე დახმარებები სახელმწიფოს მხრიდან კერძო სექტორში, ეს არის საშემოსავლოს გადასახადის გადავადება და ეს არის ქონების გადასახადის გადავადება, რაც ერთგვარად რაღაცა სტიმულირებას, პატარა სტიმულირებას მაინც მიცემს დარგს, მაგრამ აქ უფრო ძირეულ პრობლემებზეა საუბარი, იმიტომ რომ დაახლოებით 300,000-მდე ადამიანი არის საქართველოს მასშტაბით დასაქმებული ამ სფეროში, რასაც ასე ვთქვათ, მომსახურების სფერო ქვია და სტუმარ მასპინძლობის სფერო ქვია, რომელთა რომლების უკანაც ოჯახებია და აქედან გამომდინარე ძალიან რთულ სიტუაციაში და ვითარებაში ვართ და გვაქვს იმედი იმის, რომ რაღაცა შეიცვლება. მცირე იმედია ეს, რომ რაღაცა შეიცვლება, მაგრამ ალბათ კიდევ კერძო სექტორის მოტივაციაც ეს არის, რომ რაც უფრო ნაკლებად ვიქნებით სახელმწიფოზე დამოკიდებული და რაც უფრო ნაკლებს მოვთხოვთ სახელმწიფოს და ჩვენ შევქმნით რაღაც დოლვათ, მით უფრო წელში გამართულები ვიქნებით, იმიტომ რომ სამწუხაროდ ჩვენ ბიზნესში კიდე არიან ის ადამიანები, რომ სახელმწიფოს თხოვენ მაგალითად ისეთ არა ისეთ ბანალურ და ისეთ უაზრო რაღაცებს, რომლებიც სახელმწიფო კი არა საერთოდ არ ვიცი, ნუ მამა არ იზავს შვილისთვის, მაგრამ ნუ მაგრამ ამ პერიოდში რაღაცა ხელშეწყობა ალბათ მაინც არის. ეს უფრო პანიკური შიში არა იქნება ხვალ და ერთის ხრივ კარგიც არის ამაში რაღაცა პოზიტიური ელემენტიც რო ვიპოვოთ, კარგი იქნება, იმიტომ რომ მე მახსენდება მაგალითად ომის შემდეგი ბერლინის და გერმანიის და შემდეგ უკვე საბჭოთა კავშირის საბჭოთა კავშირმა როდესაც უკვე ბერლინი გადასცა გერმანიის მთავრობას ეს ტენდენცია, რომელიც წარმოიქმნა იქ, მიმდინარეობა ეს კონტერფერარის არქიტექტურაში, რესტორაციაში, გასტრონომიაში, რომლებმაც არაფრისგან შექმნეს კონცეპტუალური რესტორნები და სივცეები. ალბათ საქართველოში დადგა ის დრო, რომ რაღაცა გადავხედოთ რაღაცეებს, იმიტომ რომ მაინც ჩვენ შეგუებული ვიყავით, ვიცოდით, რომ 6 მილიონი ტურისტი გვყავს წლის განმავლობაში და რასაც შეჭამს, რასაც შევთავაზებთ, იმას შეჭამს. ადაპტაციის გავლა გიწევთ. ეხა უკვე ქაოსურად ჩამოსული სტუმარი მოვა, რომელიც ჩვენ რანგირება და სეგმენტაციას ვეღარ მივცემთ. იმან ონც თავის ქვეყნიდან გამოიქცეს და სად გაიქცევა და აუ საქართველო მოდი ჩავარდები ეხა და იმას უნდა დავხვდეთ სათანადო. და ზუსტად სახელმწიფოსთან ამაზეა საუბარი და ამაზე უნდა იყოს ძალიან მნიშვნელოვანი დრო დათმობილი, რომ ის სტუმარი, რომელიც ჩამოვა, მას ხარისხი დავახვედროთ და დავახვედროთ ის, რომ ის რო წავა, კიდე ილაპარაკოს და არ დაუბრუნდეთ კიდე ქვის ხანაში, რომელიც ხინკალი და ხაჭაპური იყო საქართველო. აი ისე ამ ხინკალზე და ხაჭაპურზე ბოლო ისეთ გემრიელ შეკითხვას შემოვინახავ და რომელ ქართულ კერძში ხედავ ყველაზე დიდ პერსპექტივას, ასე ვთქვათ? ჩემთვის როგორც ვახოსთვის, მაგრამ ეს სუბიექტური, ალბათ სუბიექტური რო ვიყო, ალბათ ხაჭაპური არის ის საბოლოო პროდუქტი, რომელიც საქართველოსთვის გულსართიანებთან მიმართებაში, ну, ყველა კულტურასა აქ, ასე ვთქვათ, ეს გულსართიანის მაგრამ ჩვენი გულსართიანი ჩვენი გული გვაქვს, ჩვენი გული გვაქვს და ჩვენი მზე გვაქვს, რომელიც ანუ ეს ხო გულსართიანების თავარი ეს პრინციპი იყო, რომ კეთთაყვანისმცემლობის პერიოდიდან იყო საქართველოში და სხვადასხვა ფორმებს აძლევდნენ, სხვადასხვა შიგთავს უკეთებდნენ, რომ მამიტი სხვადასხვა შინაარსი ჰქონდა, სხვადასხვა შინაარსი და თავარი იყო გამამოძრავებელი მადლიერების გზნობის გამოხატვა. ქართული სამზარეულო არის მადლიერების გზნობის გამოხატვა, იმიტომ რომ საქართველო ითვლება სტუმარ მასპინძელ ქვეყანად კი არა, ის არის მადლიერებას, ანუ მისთვის სტუმარი არის, რომ მადლობა გადაუხადოს იმისთვის, რომ მას ესტუმრა. იმედი ასე გავაკეთე. ძალიან დიდი მადლობა. მეც დიდი ქართული სამზარეულო არის მადლიერება. ეს შეგვიძლია ჩავიწეროთ, იმიტომ რომ ძალიან ის ფრთიანი ფრაზა. ძალიან დიდი მადლობა ვახოსთვის. ვახო კანდელა გახდათ ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილის სტუმარი, რესტორატორი. ჩვენ ახლა რეკლამას ვნახავთ და ძალიან მალე დაგიბრუნდებით და რასაკვირველია განვაგრძობთ საუბარს კულინარიაზე. დაინახე მეტი. პირველი არხი. ფრამეთ დეკემბერს სტუდენტური სეზონის კიდევ ერთი ემოციური თამაში. საქართველოს უნივერსიტეტის გუნდი
Кубики. Парасковс. Гисме. Зебулум. Сагамос 8 საათზე. Тбилисис სახელმწიფო უნივერსიტეტის გუნდი აკაცუკი. თამაშის დაძაბული განვითარება. ეს შეიძლება იყოს ტომ რიდლი. და არა პროგნოზირებადი დასასრული. აგრესიული თამაში. საქართველოს ყველაზე მნიშვნელოვანი ახალგაზრდული პროექტი. არა, არა, ეს სორი პასუხი. ციგნების თარო. საქართველოს პირველ არხზე. პირველი არხი ტელესკოლა წარმოგიდგენთ. ვასილ მაღლაფერიძის საავტორო პროექტს. უნიკალური ადგილი, თითქმის ყველა კლიმატური ზონით. სუბტროპიკებიდან მარადიულ მყინვარებამდე. ღვინის სამშობლო. ოქროს საწმისის ქვეყანა. ხიდი აღმოსავლეთსა და დასავლეთს შორის. იმპერიების შეჯახებით გამოწვეული ქარტეხილები. როგორ გმირდნენ საქართველოს კუთხეები ერთიან სახელმწიფოს. გაიცანი შენი ქვეყანა. აღმოაჩინე საოცარი ადგილები. და გახსოვდეს, ეს შენი სამშობლოა. ყოველბირას 19 საათზე ჩვენი საქართველო პირველ არხზე დაინახე მეტი საქართველოს პირველი არხი დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში, ვაგრძელებთ კულინარიაზე საუბარს. ჩვენ გადაცემის პირველ ნაწილში ვისაუბრეთ იმაზე, თუ როგორ აღმოაჩენენ ხოლმე საქართველოს ფარგლებს გარეთ ქართულ სამზარეულოს, მაგრამ ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ის, თუ როგორ აღმოვაჩენთ ჩვენ იმ სამზარეულოს, რომელსაც თითქოს ყოველდღიურად ხვდებით, მაგრამ მასში ჩვენთვის ძალიან ბევრი უცნობი და იდუმალი ამბავი იმალება. სწორედ ამ თემაზე ვაგრძელებთ საუბარს ჩვენი გადაცემის მეორე ნაწილში. შემოგვიერთდა ესე იგი თქვა გასტრონომიული ტურიზმის ექსპერტი კაბოტონი ქეთი კვიჭიძე. ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მობრძანებისთვის. პირველ რიგში რასაკვირველია უნდა ვისაუბროთ იმ პროექტზე, რომელიც რამდენიმე წლის წინ თქვენ წამოიწყეთ და ძალიან დიდი წარმატებითაც, რაც მოიცავდა სწორედ აი ამ ქართული სამზარეულოს აღმოჩენის პროცესს. მოდით გვიამბეთ პირველ რიგში ამ პროექტის შესახებ და იმ შედეგების შესახებ, რომელიც მიიღეთ პროექტის შედეგად. მოგესალმებით პირველ რიგში, დიდი მადლობა რომ მომიწვიეთ. რამოდენიმე წლის წინ, მოკლედ მაშინ ქართული გასტრონომია, ასე ვთქვათ, ფეხს იდგამდა განვითარებისკენ. მივდიოდით, გადავწყვიტე რომ რაღაც ესეთი ექსპედიცია ჩამეტარებინა საქართველოში. თავიდან მე თვითონ რესტორატორი ვარ, ანუ რესტორანი მქონდა და ფაქტობრივად დავკეტე ეს ყველაფერი და დავიწყე ესე მოგზაურობა მთელ საქართველოში. მოვიარე ნიკოპსიდან დარუბანდამდე, რა იყო მოკლედ და ესეთი ძალიან საინტერესო აღმოჩენები გავაკეთე და დღემდე სულ პროცესში ვარ და რა ვიცი, ძალიან საინტერესოა, ასე ვთქვათ, ჩვენი კულინარია და მიყვარს სიყვარულმა მოკლედ. ხო, ეს სიყვარული რასაკვირველია იზრდებოდა დროთა განმავლობაში, იმიტომ რაც უფრო მეც შეიმეცნებ, მით უფრო მეტად სიმპათიოს, მეტად გიყვარს. აი ჩვენ გადაცემის პირველ ნაწილში საუბრობდით იმაზე, რომ მნიშვნელოვანი არის სასმელთან ერთად განვიხილოთ საკვები, ხო? და შესაბამისად კუთხეების მიხედვით არის სხვადასხვა ღვინის შესაბამისი საკვები. ეს თქვენი ექსპედიცია დაკვირვების მთავარი ნაწილი იყო და საინტერესოა რა აღმოაჩინეთ, იმიტომ რომ ჩვენ მეტნაკლებად ვიცით სხვადასხვა კუთხეში როგორი კერძი მზადდება, მაგრამ ექსპედიციის მიზანი უფრო მეტად სიღრმეებში ჩასვლა იყო. ხო, რა თქმა უნდა, ანუ თვითონ კუთხეების მიხედვით, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ანუ იგივე კახეთში ვთქვათ, თავისი კულტურა აქ იქ კვებასთან მიმართებაში, იგივე აი თვითონ ძველი ისინი რომ ნახოთ რა წიგნები იქ, ანუ რეცეპტურაც, როდესაც ცხიმიან საკვებთან თვითონვე ის ადამიანები, წარმოიდგინეთ, საუკუნეების წინ
ან ბროწეულს უკეთებდნენ ან შინც, რომ ეს დაბალანსება მომხდარიყო ცხიმიანის მჟავით და ასევე იყო ღვინითაც, ხო? იგივე ეს ქაწითელი, რომელიც უნიკალური ღვინოა, კახურ საკვებთან მიმართებაში აბალანსებს იმ ცხიმიანობას. იგივე ვთქვათ იმერეთში ეს ფხალეული, რომელიც ძირითადად ძმარი დომინირებს, ეს ღვინოც მასთან მიმართებაში სხვანაირ სინთეზს გვაძლევს. მთის სამზარეულო, სადაც ძირითადად ლუდს სვამდნენ ჩვენი წინაპრები და დღემდე ასეა, და ეს ყველაფერი ზოგადად ანუ გეოგრაფიული არეალი და ყოველ გვაძლევს ჩვენ ანუ კულინარის აი განვითარებას და თუ როგორი საკვებს მივირთმევთ, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. იქ ალბათ ისეთ კერძებიც არის, რაც თქვათ ჩვენ არ ვიცით, ვისაც თქვათ არ გვიმოგზაურია ამ კუთხეებში და არ დამკვიდრდა ასე თქვათ ჩვენ ყოველდღიურ მენიუში. დაუფასებელი, ხო და რამდენად აქვს თქვათ პოტენციალი ამ კერძებს, რომ რაღაცნაირად ჩაჯდნენ ჩვენ სამ ყოველდღიურობაში. მაგალითად, არის რაღაცები, რაც აღმოვაჩინეთ, იგივე ხა დამბალხაჭო, ხო, რამოდენიმე წლის წინ საერთოდ არ ვიცოდით და არც იყო ცნობილი. ჩემი ერთ-ერთი საყვარელია, მაგალითად, გავიჟდი, რომ აღმოვაჩინე, რომ მე სულ ვიძახი, რომ ეს ყველაფერი არის პოპულარიზაცია და მარკეტინგი არის ძალიან მნიშვნელოვანი, როგორ მოიპოვებს პოპულარიზაციას ესა თუ ის საჭმელი. ხათა იმ დროს როგორ იქნება, ხა ჩაკაფული, მაგალითად რამოდენიმე წლის წინ არ იცოდა ბევრმა. ბევრმა არ იცოდა, მე გახსოვს ეს კარგად, ხა თქვენზე. მართლა? მე არ მახსოვს ის დრო. მე მახსოვს მაგალითად, რომ აი მითუმეტეს დასავლეთ საქართველოში მცხოვრებ ადამიანებს, ხა მე ნახევრად კახელი ვარ დედის მხრიდან და ვიცოდი ვთქვათ და ვიც ვთქვათ აღმოსავლეთში ქონდა ვიც შეხება. და მაგალითად ეხა ის ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული კერძია და პოპულარობის გარდა, ნუ ჯანსაღი და ესეთი თანამედროვე კერძია, რომ ესე რომ ვთქვათ, იმიტომ რომ ვთქვათ ღვინოსთან ხდება მისი სინთეზი და მოხარშვა და ძალიან ხო და ასე რომ პოპულარიზაცია ძალიან მნიშვნელოვანია, ანუ ჩემი რეალურად და ჩვენი ვინც ახლა ვიბრძვით ასე ვთქვათ გასტრონომიის სფეროში, არის რომ პოპულარიზაცია მოვუტანოთ ქართულ გასტრონომიას, იგივე ჯერ საქართველოში და ასევე საზღვრებს გარეთ. ხო, ეს მნიშვნელოვანია, რომ აქ ვიცოდეთ კარგად თუ რა სიღრმეებიდან მოდის, რომ შემდეგ უკვე ქვეყნის ფარგლებს გარეთ კიდე უფრო მარტივად გაუწიოთ პოპულარიზაციას. კი, ჯერ ჩვენი უნდა შევინახოთ და შემდეგ გავიდეთ საზღვრებს გარეთ. კი, ანუ ჩემი მიზანიც რეალურად, როდესაც ასე ვთქვათ, ინტუიცია მეუნებოდა, რომ გასტრონომიული ტურიზმი ეს იყო მომავლის საქმე საქართველოსთვის და ზოგადად მსოფლიოში და დღესდღეობით ის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნიშა არის ტურიზმში, ნიშურ ტურიზმში, რურალ ტურიზმი და გასტრონომიული ტურიზმი და ამას ესე ვხედავდი, ვფიქრობდი, რომ თუ არ შეისწავლი კარგად შენსას, იმას ვერ გადმოსცემ და ვერ მოახდენ იმის პოპულარიზაციას, ამიტომ ეს ჩემი მიზანი იყო, ასე ვთქვათ, რომ დამევლო და შემესწავლა, რომ შემდეგ გადმომეცა. მოდი ამ პროცესზე ცოტა უფრო მეტი ვისაუბროთ, როგორი არის გასტრონომიული ექსპედიციის პროცესი, როგორ ემზადებით ამ ექსპედიციისთვის და შემდეგ მიყვებით თუ არა გეგმას, თუ იქ იმპროვიზაციაც შესაძლებელია? აა, იმპროვიზაციაც თავისთავად იქ შეხდება ხოლმე ისეთი საინტერესო რაღაცები, მაგრამ ისე რა თქმა უნდა გეგმა ვთქვათ იმ რეგიონში რა უნდა მოვიძიო, იქ ჯერ წიგნებში ვეძებ, იქ სხვადასხვა იადი გარდაუდიდან დაწყებული, რა ვიცი, ივანე ჯავახიშვილის ახოკია და ასე შემდეგ და ამის მიხედვით უკვე მიუყვები თუ სად რა უნდა ვეძიო და შემდეგ უკვე ხდება იქაც. ისა მოგზაურობის პროცესში ყველაზე შთამბეჭდავი მაინც რა იყო, თუ რამე არის ისეთი, რაც აი განსაკუთრებით საინტერესო იყო და აღმოაჩინეთ და არელოდით მაგალითად? მოდი მე ცოტა დავამატებ ამ შეკითხვას. სხვა არის, როდესაც აი წინასა თქვენ თქვით, რომ ემზადებით წინასწარ და რაღაცას მაინც ელოდებით, ხო? და ალბათ იყო რაღაც შემთხვევები, როდესაც ჩახვედით და სულ სხვა სურათი დაგხვდათ და რაღაცა აი მასეთი იყო ზუსტად ლაზეთთან მიმართებაში. ველოდი რა, ხა ჩვენთვის ხო გონია, რომ აი მეგრულ ლაზური სამზარეულო, ესე გვაქვს
წარმოდგენილი ყოველას, ხო? Და აღმოჩნდა, რომ საერთოდ სამეგრელოსთან არანაირი კავშირი არ არის სამზარეულოს მხრივ, თორე ისე სიტყვებიც კი მესმოდა, რჟა და რძე და რაღაცა, მაგრამ რასაც ქვია ესე კულინარია საერთოდ განსხვავებული დამხვდა. ანუ არანაირი ის არ ქონდა მას და აი ნიკუშასაც უნდა რაღაცა დაბადება. ერთი არის საინტერესო კერძის აღმოჩენა, მეორე არის საინტერესო ტექნიკის აღმოჩენა, ხო? იმიტომ რომ ეს კერძები რაც ნაკლებად ნაცნობია ჩვენთვის, მოდის წარსულიდან და დღეს როდესაც ბევრი რამ არის შესაძლებელი, თითქოს წარმოდგენა გვაქვს რომ ადრე ამას არ აკეთებდნენ, არა და ბევრი ისეთი რეცეპტი არსებობს, რომელიც ძალიან ერგება თანამედროვე დღევანდელი გაგებით თანამედროვე კულინარიას. თუნდაც ის რომ ღვინოს ხმარობთ, თქვათ, ვასხამთ კერძებში, ეს თანამედროვე კულინარიის ასე ვთქვათ ტრენდია, ერთ-ერთი ყველაზე მთავარი და ჩვენ ამას ვაკეთებდით მრავალი წლის წინ. იქამდე სანამ თანამედროვე კულინარია. ასევე საინტერესოა ტკბილის და მწარის სინთეზი, რომელიც რამოდენიმე კუთხეში ხდება, იგი აჭარაში მაგალითად ტკბილთან შეხამებაში მწარე და შემდეგ უკვე ზაღრმათ რო ჩაუღრმავდი, აღმოვაჩინე რომ 16 საუკუნეში ტკბილ მწარის სინთეზი იყო ჩვეულებრივი ქართველი ადამიანისთვის და ბრინჯი კიდევ საინტერესოა ეს ფენომენი, რომელიც 1900 შიც საკმაოდ ბევრი საინტერესო რეცეპტები არის. კი, ძალიან. ძალიან ისეთი, რომელსაც საერთოდ არ ელოდები, რომ მაშინ შეიძლება ასეთი რაღაცები გაეკეთებინათ. მე მახსოვს პირველად რომ ჩამივარდა ხელში, მართლა ძალიან შთამბეჭდავი იყო ჩემთვის. კი, ძალიან. და ნუ ხ ბარბარა ჯორჯაძემ რაც გააკეთა, თქვა საქართველოსთვის. მართლა შემოინახა ესე. აი პოპულარიზაციაზე ვსაუბრობდით. აი კონკრეტულად ახლა თქვა რა როგორ გეგმავთ ამის გაკეთებას, ხო? აი რა ნაბიჯებს თქვათ იმისთვის, რომ ასე ვთქვა ეს ყველაფერი შემოვიტანოთ ჩვენს ყოველდღიურობაში. Ну, ეხა კოვიდამდე, ასე ვთქვათ, რომელმაც ყოველას შეგვიცვალა ცხოვრების რეჟიმი. რა ფესტივალები ქონდა დაგეგმილი და განვახორციელე კიდეც რამოდენიმე ფესტივალი. ასევე ეხა ქონდა ზუსტად პანდემიის დროს აჭარის ტურისტთან ერთად გავაკეთეთ ვიდეო კლიპები და მალე გავა ძალიან საინტერესო და ლამაზი თავისი მასტერკლასებით და ასე ვთქვათ ძველი კერძები აღვადგინეთ და მისის გავაკეთეთ კლიპები გავაკეთეთ, ვიდეო არქივაცია მოხდა. და რა ესეთი პატარ-პატარა დარტყმებით ვცდილობთ რომ იმას ვქნათ, ასევე უცხოეთში გატანა, იქ ფორუმები ქონდა დაგეგმილი რაღაცები და ნუ იმედია რომ განვახორციელებთ. იმედია რომ მალე დაუბრუნდებით ჩვეული დღის წესრიგს, რაც რასაკვირველია ძალიან ბევრი ადამიანისთვის, ძალიან ბევრი სფეროსთვის არის მნიშვნელოვანი ამბავი. სწორედ აი ამ დროს მიემართება ჩემი კითხვაც, ხო, მას შემდეგ რაც დაუბრუნდებით ჩვეულ ყოფას. როგორ გესახებათ გასტროტურიზმის განვითარება საქართველოში? ბოლო წლების განმავლობაში მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადაიდგა, რამდენადაც ხვდები, მაგრამ კიდევ ძალიან ბევრი რამ არის გასაკეთებელი. როგორ რა მიმართულებით უნდა განვითარდეს ქართული გასტროტურიზმი? უნდა განვითარდეს, აი როგორც აღნიშნე, აი სოფლის ტურიზმთან ერთად და აგროტურიზმთან ერთად ეს უნდა მოხდეს სინთეზურად. ასევე ღვინის ტურიზმი, რომელიც განვითარდა რეალურად და არის ისედაც მიზანი, რომ ღვინის ტურიზმი კიდევ უფრო წინ წავიდეს. ღვინო და გასტრონომია ერთმანეთის გარეშე ჩემთვის წარმოუდგენელია, პირ და ალბათ ყველასთვის ესეა, ხო? და ამიტომ რაღაც ეს სინთეზურად უნდა მოხდეს ამის განვითარება, რომ ჩვენ გასტრონომიაც მაღალ დონეზე გვაქვს როგორც ღვინო, ხო? ისეთივე და ამიტომ ვფიქრობ, რომ ერთიანად უნდა მივყვეთ ამ პროცესებს და რაც შეეხება თვითონ ან თანამედროვე გასტრონომიას, რომელიც ძირითადად შეფებზე დგას, ხო, შეფსარეულებზე, ამიტომ ვფიქრობ, რომ აი ამისკენ უნდა მოხდეს განათლებით, მეტი ტექნიკების დახვეწით განვითარება და შეფ ზარეულებმა უნდა განავითარონ უკვე თანამედროვე სამზარეულო
და ეს იქნება ძალიან კარგი უკვე ჩვენი ქვეყნის. ხო, მოკლედ ძალიან ბევრი რგოლი უნდა იყოს ჩართული და დარწმუნებული ვარ, რომ მალეც მოხდება ასე, მას შემდეგ რაც დაუბრუნდებიან შეფები თავიანთ სამზარეულოებს და მათ შორის ძალიან მნიშვნელოვანია ისიც, რომ აი ჩვენ აღნიშნეთ ბევრჯერ დღევანდელი გადაცემის მსვლელობისას, რომ ინტერესი იზრდება და ეს კიდე უფრო მეტ პოტენციალს უჩენს ქართულ გასტროტურიზმს. ძალიან დიდი მადლობა თქვენ გადაცემაში სტუმრობისთვის. ჩვენი გადაცემის სტუმარი ქეთი კვიჭიძე გახლდათ, გასტრონომიული ტურიზმის ექსპერტი და ამით ვასრულებთ საუბარს და დავინაცვლებთ ძალიან მალე. დავინაცვლეთ ძალიან მალე უკვე დესერტებზე ვისაუბრებთ და თამთაკი კალეიშვილი იქნება ჩვენთან ერთად. ამისე რომ რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით. ხალთაობაში ანუ მომავლის ადამიანებში განათლება განაპირობებს უკეთეს საზოგადოებას და მინდება რომ რა შეიძლება მეც დავეხმაროთ. ძალიან მიხარია მომავლის ადამიანო, რომ სულ მცირედით მაინც მიწევს შენზე ზრუნვა და ეს მაბედნიერებს. საქართველოს პირველი არქი და სტუდია ეპოქა წარმოგიდგენთ. აკა მორჩილაძის საავტორო პროექტს. დაკარგული წიგნები. წარმოშობით გერმანელი, რუსი მოხელის არნოლდ ზისერმანის მემუარები, რომელიც კავკასიის მთავარ მართებლის, გრაფ მიხაილ ვორონცოვის ეპოქის ამბებს ასახავს. მაგან რო ყვალი დაამჩნია აქ, არც ერთ რუს, არც მანამდე, არც მერე ერთამე არ უქნა საქართველოს. მარა ჩვენ სულავიცოთ რომ ასევ ზორი ვარაცო. რას გვიამბობს ავტორი კავკასიაში მცხოვრებ სხვადასხვა რწმენის, ენისა და წარმოშობის ადამიანთა თანაცხოვრებაზე. თავისი პოემა აქვს თო, მეფქვის ტყავი, ეს გამწერია. რო გითხავ ეს რა არისო, ეუბნები რომ ამაზე უკეთესი არც დაუწერია ვინმეს და ვერც მომავალს ვერ ეს მოყავს მაგალითად როგორც ჩვენი გაუნათლებლობის. ყოველ შაბათს 30-სა და 30 წუთზე. ალექსანდრე ორბელიანმა თქვა მაგას. ეგ იყო ჩვენი მოტყუებულობის დრო. ასე დაარქვა ვარაცოვის დროს. არნოლდ ზისერმანის 25 წელი კავკასიაში. აკა მორჩილაძის საავტორო გადაცემაში. დაკარგული წიგნები. დაინახე მეტი. პირველი არქი. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში. ჩვენი სტუმარი არის თამთაკი კალეიშვილი, შეფმზარეული და ვაგრძელებთ საუბარს ყველაზე სასიამოვნოზე, დესერტზე. მე პირადად ჩემი ჰობია უნდა გამოვტყდე გიჟდები ყურებაზე ვიდეოები, სადაც აჩვენებენ როგორც ცხვება პური მაგალითად, ან როგორც ცხვება რაღაცა სხვადასხვა ბულკები და სხვადასხვანაირი რაღაც ურცხობილები. ეს არის ჩემი საყვარელი მომენტი, აი როდესაც ამოდის ეს. ყველაფერი და არის ნამდვილი ხელოვნების ნიმუში. მიხარია აჩქარებული ხო? აჩქარებული კადრი. ნიფნოთ და ალბათ შენ თვითონ როდესაც ჩართული ხარ ამ პროცესში, კიდევ უფრო სასიამოვნო არის. კი, ან პრინციპში შემიძლია თქვა რომ ჩემი ანუ როცა დავიწყე საერთოდ კულინარიით რომ დავინტერესდი, პირველი ან სადაც ესე იგი მომიწია მუშაობა და ავითვისე, ეს არის ვაცხობდი და დესერტებს ვამზადებდი. ანუ დავიწყე როგორც კონდიტერ ცხობელი. და რა თქმა უნდა, პირველივე დღიდან როცა მოხვდი სამზარეულოში, ანუ პირველი რაც მითხრეს და ასე ვთქვათ გამიზიარეს, რომ ცომთა მუშაობა ეს არ არის მარტივი საქმე, ანუ მნიშვნელოვანია რომ იყო განწყობილი ამისთვის, მოთფინებაც ჰქონდეს, ანუ როგორც ამბობენ, სიზუსტე, სიზუსტე აუცილებელია, მაგრამ ემოციაც რო ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ თითქოს აი ხო ამბობენ ხოლმე რომ პასკის ცომი რო თუ ამის ნომღეროდე რო არ ჩავარდეს და ანუ ისე იყოს და მართლაც ესე რაც რიტუალია, ანუ რიტუალი ვით არის და თან ასევე თვითონ მცხოვრებისთვის ანუ მედიტაცია ნამდვილად, იმიტომ რომ ისეთი პროცესია ძალიან
საციამოვნო. ხო, მართლაც ძალიან საინტერესო პროცესი არის. ამ შემთხვევაში მე შემიძლია მხოლოდ დაკვირვებით თქვა სამწუხაროდ, გაცილებით უფრო საინტერესო არის იმ ადამიანებისთვის, ვინც ჩართული არის და ამ ყველაფერს ქმნის და საინტერესო არის ამ ყველაფრის ესთეტიკური მხარე, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია როგორ მიეწოდება მომხმარებელს და საინტერესოა ისიც თუ როგორ ვითარდება ეს მიმართულება. როგორ ვითარდება მსოფლიოში და როგორ უწყობს მას ფეხს საქართველო. იცით რა არის? ეხლა ბოლო დროა შემიძლია ვთქვა, რომ გამოჩნდნენ ძალიან ძლიერი კონდიტერებიც და ძალიან ისეთი კარგი მცხოვრებელებიც ყავს. ანუ რადგანაც თვითონ პოპულარული გახდა საერთოდ კულინარია და ну а маши შემავალი ყველა ეს იგი განშტოება უკვე ხალხი დაინტერესდა და უკვე ცდილობენ რომ კიდე უფრო ფეხი აუბან აი იმ ტენდენციებს თუ ზოგი მაგალითად არა მარტო საქართველოს ისე რომ თქვათ ძირძველი რეცეპტები ანუ ეხა აქტუალური ხდება ანუ პურის ცხობასთან დაკავშირებით ან პირიქით რაც უფრო ადრე და ძველად და აი ნატურალურ საფუარზე და ისეთი დამზადებული პური გქონდა ხო ჩვენ წინაპრებს ანუ ეხლა ეს თემა კიდე უფრო აქტუალური ხდება ანუ რაც უფრო ნაკლებ დანამაც არაბუნებრივს იყენებს მცხობელი ან თუნდაც კონდიტერი ანუ პირიქით უფრო მისი ანუ ხარისხი ვარდება ხო და ანუ ადამიანები უპირატესობას ანიჭებენ სწორედ აი იმ რაღაცა ძველი ასე ვთქვა საფუძველების მქონე რეცეპტებს. უფრო ჯანსაღს. ხო, ძალიან მსწორია, ჩემი დაკვირვებით ეს რას უყურებ, რაღაცნაირად დროსთან ერთად ბევრი ექსპერიმენტები ვატარეთ და წავედით და ბურბრუნდებით ისევ ძველს. ხო, განსაკუთრებით პურზე, აი პურზე. განსაკუთრებით, აი იმის დროს სხვათა შორის ხშირად მხვდებოდა იგივე, აი ჩვენ საუბრობდით წინა ბლოკებში იგივე ამ ჯგუფებზე, რომელიც каранტინის დროს შეიქმნა და ძალიან ბევრი აცხობდა პურს. კი, კი. ეთქობა რაღაცა დამამშვიდებელი ისიც ქონდა ამ რიტუალური მართალია. აი გარდა იმისა, რომ კი კულინარია ის არის, რომ სულ ქმნი რაღაცას, მაგრამ პური კიდე რაღაც სხვანაირი მას გაძლევს. აი პური ხო მართლაც ჩვენი არსობისა არის, ანუ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რა ქვია, კომპონენტი თუ პროდუქტი ჩვენ რაციონშიც და ყოველდღიურობაშიც და აი პურის ცხობას და ალბათ კარგი პური რო გამოგდის, კიდე სულ სხვანაირი რაღაცნაირი ცნობა ანუ გეუფლება. там процесс игвет сомис момзадების მართლა რაღაცა ენერგიას დებ ხო ამ ყველაფერში? კი, ძალიან დიდი ენერგია იდება და მაგას ვამბობ, რომ ცოცხალი ორგანიზმია, ანუ ეს ბაქტერიები, რომელიც წარმოიქმნება აი ამ ცომში, ეს ცოცხლდება, მრავლდება და სწორედ ამის საფუძველზე აცხობ შემდეგ ფუშფუშა ლამას დიდ პურს. საინტერესოა რატომ დაიწყეთ კონდიტერით, რა მიგიზიდა და საინტერესოა ისიც რა შესაძლებლობებს იძლევა კონდიტერია, რაც არ აქვს დაუშვათ სხვა განშტოებებს. კონდიტერია პირველ რიგში იმიტომ დამაინტერესა საერთოდ კონდიტერიამ, რომ ვიზუალურად ძალიან ლამაზია. ანუ იმდენად ესთეტიურია ყველაფერი, აი სწორი ანუ ზუსტი ფორმები, ფერები, ნუ გემოზე ხო აღარ ვიძახე, ხა რამდენად კარგი, ანუ თუ კარგად არის დამზადებული, იდეალურია და ეგეთ რა ქვია, სიხარულს და კაი ემოციებს ალბათ არაფერი არ განიჭებს როგორც კარგი დესერტი. პირველ რიგში ალბათ ვიზუალური მხარე, მეორე ის რომ რა თქმა უნდა, საინტერესო იყო ტექნიკურად როგორ მზადდება ეს ყველაფერი, იმიტომ რომ აი ზუსტად დესერტები არის ისეთი სფერო, სადაც ზუსტი მართლა აი როგორც თქვი, თუ არ იქნები, ანუ ვერ მიიღებ იმ შედეგს, რომ ემოციურად ვერ და შეიძლება ემოციურად აი ესე თავში რაღაც წარმოიდგინო, აი ამას გავაკეთებ. მაგრამ რომ დაიწყებ ხა ყველაფრის კეთებას, ანუ მაქსიმალური სიზუსტე რაღაც მოგივა ნაკლები და აღარ შეიძლება 5-3 გრადუსმა შეცვალოს ყველაფერი. და არ გამოვიდეს არაფერი. თამთა როგორც თეატრის ხატვარი ხარ ხო? პროფესიონოგრაფი ვარ. ხო და საინტერესოა აი ამ დეფიციტს ხომ არისებს ზუსტად აი ამ ალბათ მე მგონია რომ ძალიან გამიმართლა. უფრო კონდიტერულ ამბავში ხო? ფერები მიმართება. ფერები გაფორმება ამას ხო? ეს ხო არ არის მხოლოდ გემოვნური ამას ყველაფერს ჭირდება კიდე ვიზუალური სილამაზე ხო? მით უმეტეს კონდიტერიაში. ძალიან ხშირად მაგალითად ინგრედიენტებს რა ვიცი ვამატებ ხოლმე ფერებითაც, ანუ რო ხვდები რომ რაღაცა ჭირდება ისეთი, ანუ ფერები ძალიან მნიშვნელოვანია ხოლმე ეგეთ დროს და მეც ანუ სცენოგრაფიით დავიწყე, იმიტომ რომ ისე თეატრში გავიზარდე, მთელი ბავშვობა იქ ვიყავი და ძალიან მიტაცებდა ექსფერო, მაგრამ ისე მოხდა რომ
კულინარია ნუ იყო ჩემი ჰობი და უცებ ისე მოხდა რომ ძალიან სწორ ადამიანებთან ასე ვთქვათ აღმოჩდი ვინც თავბრუ დამახვიეს ამ კულინარიული ესე იგი შედევრებით და ვიფიქრე რომ ვსო ანუ ეგ არის მორჩა ეგ არის რაც მე მაინტერესებს და გადავერთვე და ძალიან ბევრი კარი გაიღო ჩემთვის რომელი საინტერესო არის რადგან აი ამ თემას შევეხეთ და დეფიციტს ხო რომელი საკონდიტრო ნაწარმი რომელი სცენა აი, ეს სცენა საკონდიტრო ნაწარმი. ქართული და ძალიან ბევრი რაღაცა შეიძლება თქვა ახლა, ალბათ ყველაზე ისეთი გემრიელი, აი, როგორც იმერული ჩვენი სუფრა რაღაცა ქეთო და კოტეს იმას მახსენებს თვითონ თქვა და გაფორმებას და ეს ხალხრავლობას და ეგეთ იმას, ანუ ქართულ, საერთოდ ქართულ სიუჟეტს და ქართულ დრამატურგიას მე მგონი სუფრა ძალიან უხდება. ამიტომ შეიძლება ნებისმიერ სცენაში პატარა სუფრის ელემენტი სულ იყოს და იქნება თემატური მაინც. ხო, ჩვენ საუბრობთ და ბევრი ვისაუბრეთ გადაცემის წინანაწილებშიც, იმაზე თუ როგორ აღმოვაჩენთ თავიდან ქართულ ძველ და მივიწყებულ რეცეპტებს, ხო? და ისე აღმოჩნდა რომ აი ამ მიმართულებითაც ბევრი რამ არის. დესერტის მხრივ არა მხოლოდ საკონდიტრო ნაწარმი დესერტის მხრივ ზოგადად რა არის საინტერესო ქართულ ტკბილეულობაში რაც შეიძლება რომ გახდეს აქტუალური და მიუბრუნდეს მას ქართველი მომხმარებელი. იცით რა არის, ანუ მაინც ჩვენ შედარებით ვიდრე საფრანგეს თუ შევადარებთ და სხვა ქვეყნებს წირე გვაქვს, ანუ არჩევანი პატარა არის, ძალიან ბევრნაირი და მით უმეტეს თვითონ ცომიანი ნამცხრები, ანუ ფქვილიანი ნამცხრები ნაკლებია. უფრო მეტად ნიგოზი, ანუ ყურძენი თაფლი, ძალიან გემრიელია ყველაფერი პირიქით. მე მგონია ჩვენ საკვებს ეგ უხდება, რომ ბოლოს დააყოლო ეს პატარა ტკბილი ლუკმა, რომელიც ამ ყველაფერს კარგად მაგრამ ნოყიერებს, ნოყიერი, ხო და მე ვფიქრობ, რომ აი ორბელიანის დესერტი რაც არის, აი ეს კაკლუჭები რომ ასე ვთქვათ, რაც პერიოდი ძალიან პოპულარული იყო, ანუ დარწმუნებული ვარ, რომ კიდევ შეიძლება იყოს ძალიან ბევრი დესერტი, რომელიც ცოტა ისეთი ოჯახებში კეთდებოდა და დამალულია, მაგრამ აი რამდენად პოპულარული შეიძლება გახდეს, ამას უკვე დრო გვაჩვენებს. ხო, ნამდვილად ძალიან საინტერესოა, საინტერესოა ის თუ როგორ უყურებენ ადამიანები იმ კერძებს და იმ დესერტს, რომელიც ბევრი საუკუნის წინაც კეთდებოდა, ხო? ამ თვალსაზრისით შეიძლება აი სხვა მიმართულებებთან შედარებით მცირე არის, მაგრამ ძალიან ხარისხიანია, ხო, შეიძლება ითქვას. კი, კი, ნამდვილად დესერტები, ანუ წარმოიდგინეთ, როგორც მზადდებოდა, ხო, ისე მზადდება დღემდე, ჩურჩხელა, გოზინაყი, ანუ არ კარგავს არც აქტუალობას, ზუსტად პირიქით, რაც უფრო ტრადიციულად არის დამზადებული, ის არის ყველაზე გემრიელი. მე ვფიქრობ, რომ არის რაღაცეები, რაც ისე უნდა დარჩეს, როგორც იყო. თუმცა ეს არ გამორიცხავს ექსპერიმენტების ჩატარებას, ხო? არა, არა, ორივე უნდა იყოს. ან მე მაგას ვამბობ, რომ არ შეიძლება ძალიან დიდი ტრანსფორმაცია, ანუ ისიც არჩევანი ყოველთვის უნდა გქონდეს, რომ გინდა ტრადიციული იყოს, ძალიან მაღალი ხარისხის და ისეთი როგორც უნდა იყოს და რა თქმა უნდა, ეხლა მზარეულებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, ანუ ექსპერიმენტების ჩატარება. მაგის გარეშე ვერ განვითარებს. ხო, ეს არის მთავარი სამოქმედო არეალი და სათავაზეც რომ ვისაუბროთ, აი იგივე ჩვენ საუბრობდით, რომ კონდიტერია არ არის ის დარგი, სადაც ასე ჩაყრი რაღაცებს და გამოგივა ეგრევე, ამას უნდა სწავლა, ხო, ნამდვილად. აი იგივე თქვათ, რომ მომინდეს, რომ შევისწავლო. არის ამის საშუალება დღეს ჩვენთან ქვეყანაში? იცით რა არის, აი როგორც რავი ახსენეს სასწავლებლები, სადაც ასწავლიან საკონდიტროს, საკმაოდ კარგად. სხვათა შორის ძალიან ბევრი ახალგაზრდა ადამიანი გამოჩნდა, რომელიც თვითონ კერძო კურსებსაც ანუ ატარებენ და ასწავლიან. საკმაოდ კარგი კურსებია, მე რაც ვნახე, უბრალოდ ცოტა, რა თქმა უნდა, არჩევანი დიდი არ გვაქვს და საკმაოდ ძვირი, ანუ ვერ ვიტყვე ხა იმას, რომ შეიძლება ყოველ მეორეს ან მესამეს უბრალოდ არ ქონდეს მაგის საშუალება. მაგრამ დღეს სხვათა შორის მოთხოვნა არის ძალიან დიდი. ინტერნეტის გვაძლევს საშუალებას ძალიან ბევრი რეცეპტის მოპოვების, რაც ადრე არ იყო, ხო, თქვათ უნდა ჩაგეწერა ვიღაცისგან და რაღაცა კეთხობა და ასე შემდეგ რეცეპტების მახსოვს, ხო, რეცეპტების წიგნები იყო ხოლმე, დადიოდა ოჯახიდან ოჯახში და დღეს უკვე რაღაცნაირად უფრო მეტი საშუალება არის. რომ უბრალოდ არის ხოლმე მაინც ისეთი რეცეპტები, ხო, ბევრია, ეს ინფორმაცია ძალიან დიდია და არის ხოლმე ძალიან ხშირად მე მით უმეტეს როცა ვიწყებდი, ანუ სულ ვეძებდი რაც ვიდეოებს და ძალიან ბევრი აი სულ პატარა დეტალები იყო, რომელიც თურმე გადამწყვეტი იყო.
და არ იყო ნაჩვენები. კი, ნამდვილად ასე, მე როგორც ცუდ კულინარს შემიძლია მაგის დადასტურება, იმიტომ რომ აი ხო, აიღებ რეცეპტს, წერია რომ ეს ამდენი, მე ამდენი ხანი მოვიდა, ამდენი ხანი დადგი და არ არის გემრიელი, სხვა აკეთებს. თურმე 2 საათი უნდა გააჩერო. აი გარწერი. ხო, ბევრი რამ არ წე, ბევრი დეტალი აკლია იქ და ამდენად ხო, ამ ჭირდება ცოცხალი ადამიანი, რომელიც გაჩვენებს ამ ყველაფერს, აგიხსნის რატომ, რომ ეს ყველაფერი ხო უნდა დაილექოს შეთქმულში, რომ მე აი განვითარების დროს უკვე შენი ცოდნა საბაზისო მე ტივტივდება და უკვე სხვა რაღაცეებზე ექსპერიმენტებს ატარებ და ვითარდები. მაგის გარეშე არ გამოვანო. საბაზისო ცოდნა უნდა მყარი იყოს. ტექნიკის მით უმეტეს ხო, აი როგორ და რანაირად უნდა გაკეთდეს ეს ყველაფერი. აი როგორ მეც მქონია ბევრჯერ ესე შემთხვევა, ამიტომ ვიცი რომ 100% ვერ ვენ. მე მგონი უნდა გაეშვან იკუთეს სამზარეულო. ის შეშვებული ვარ დიდი ხანია და ძალიან მარტივი და ისეთი ყოველდღიური შეხება მაქვს და არანაირ მაღალ ღირებულებებს საერთოდ. თამთა ბოლოსკენ შენს ტოპ 5 დესერტს ხომ არ გაგვიმხელდი? ჩვენს გავითვალისწინებით. მე ძალიან მიყვარს წითელი ხავერდის დესერტი, Red Velvet-ი, რასაც ეძახიან. ძალიან მიყვარს, ესე იგი ჩვენ ბავშვობაში რო იყო მედოკი, თაფლის თაფლი, ხო, ეგეც ძალიან მიყვარს. ძალიან მიყვარს ჩურჩხელა. ოღონდ აი ახალი დამზადებული რო არის, ფილი რო არის, გიჟდები ეგეთ ჩურჩხელაზე. მეოთხე არის ვიტყვი. ძალიან საინტერესო დესერტია, რომელმაც მართლა დიდი შთაბეჭდილება მოახდინა ჩემზე. მონბლანი ქვია, ფრანგული დესერტია, იმით იმზადება, წაბლის კრემით. ძალიან საინტერესო. ძალიან კარგად. მეხუთე იქნება, სხვათა შორის ორბელიანის დესერტი ძალიან მიყვარს. კაკუჭები ძალიან გემრიელი, ჩაისთან ერთად იდეალური. 40% არის ქართული ამ სიაში, რაც ძალიან. ნუ ქართული ხო, რა ვიცი, მედოკი უკვე ქართული. ძალიან დიდი მადლობა თამთა, ძალიან საინტერესო იყო, იმედია კიდევ გვესტუმრები. მადლობა დიდი, პირიქით. ჩვენ დასაკვირველია განვაგრძობთ საუბარს, ისევ კულინარიაზე სულ რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ. დაინახე მეტი. საქართველოს პირველი არხი. კვირას 20 დეკემბერს 22 საათზე ელიტარული ინტელექტ კლუბი საქართველოს პირველ არხზე. რა სად როდს? თამაშობ 6 ფულამდე. ზამთრის სერიის მესამე თამაში. მაყურებელი გიორგი რობაქიძის ექვსეულის წინააღმდეგ. თეა ჩაგუა, ბექა ხოჯავა, გიორგი მიქელაძე, შანშე ქემკაძე, პანტელეიმონ სოხაძე, გიორგი რობაქიძე. თამაშობთ რა, სად, როდის. საქართველოს პირველ არხზე. ინტელექტუალური კლუბის რა, სად, როდის გენერალური პარტნიორია ანაბიჯ კლუბი. სოკარი, მოაზროვნეთა ინტერესების დამცველი. ელიტარულ კლუბში რა, სად, როდის ტელემაყურებელთა ინტერესებს იცავს ბაზის ბანკი. ბაზის ბანკი, თქვენი სტაბილური პარტნიორი. ელიტარული ინტელექტ კლუბის აუდიტორია საერთაშორისო აუდიტორული კომპანია Nexia TA. 18 დეკემბერს სტუდენტური სეზონის კიდევ ერთი ემოციური თამაში. საქართველოს უნივერსიტეტის გუნდი უბიკი პარასკევს გისმენთ ზებულონ საღამოს 8 საათზე. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის გუნდი აკაცუკი. თამაშის დაძაბული განვითარება შეიძლება იყოს ტომ რიდლი და არაპროგნოზირებადი დასასრული. აგრესიული თამაში საქართველოს ყველაზე მნიშვნელოვანი ახალგაზრდული პროექტი. არა, ეს სორი პასუხი. ციგნების თარო საქართველოს პირველ არხზე ყოველ პარასკევს
22:00 და 24:00-ზე. დღის თემა: ნეიტრალური პლატფორმა შენი ინფორმირებული არჩევანისთვის. აქტიურ პოლიტიკურ პროცესებში იცოდე მეტი მოვლენის შესახებ, ნიშნავს გაიგო ის, რაც შენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. გაცნობთ ყველა მხარის პოზიციას და მათ არგუმენტებს. სვამთ შეკითხვებს თქვენი სახელით, თქვენი ინფორმირებული არჩევანისთვის. დღის თემა: თამთა სანიკიძესთან ერთად. დაინახე მეტი. საქართველოს პირველი არხი. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, წინა ბლოკში ვსაუბრობდით დესერტებზე და ახლა ვისაუბრებთ, განსაკუთრებული ადგილი უჭირავს ჩემი აზრით შოკოლადს დესერტების სამყაროში. დესერტების ცალკე განს, არა მარტო დესერტების, საერთოდ ცალკე განზომილება, ხო შეიძლება. ნამდვილად ასეა და რაღაცნაირად მომენტალურად როგორც გვახსენე ეს სიტყვა, განწყობას კარხასიათზე დავდექი. ჩვენი სტუმარი არის არტისტი და მე შოკოლადე გელა კუპრაშვილი. გელა, ძალიან მიხარია რომ ჩვენთან ერთად ხარ და მგონია რომ ეს ორი პროფესია ძალიან უხვდება ერთმანეთს, არტისტი და მე შოკოლადე. გამარჯობა, მოგესალმებით პირველ რიგში, მადლობა მოწვევისათვის. კი, ძალიან გავს, მეც აი ეს ვიტყოდი, რომ შოკოლადი ძალიან ცალკე დგას კულინარიაში და უფრო აი ავტონომიური რესპუბლიკაა. კი, ავტონომიურია და ძალიან აი ესეთი ველირის ძალიან საველირო თემა არის, რომ ვთქვათ, არ გავს თქვათ აი დიდ სამზარეულოებს, სადაც ეს ბევრი ოხში ვარია და ასე შემდეგ. ცოტა მაგიურიც არის, რიტუალური არის და როცა მოხდა ჩემი დაუფლება, ანუ მქონდა რაც გუახნის ასაკის კრიზისი, ესე ვთქვათ, და აი ესე მოხდა რა, პირდაპირ დავინახე მთელი პროექტი რა, რაღაცაი კარულად მინდოდა, რომ სწორი საქმე მეკეთებინა ცხოვრებაში, ნუ ყოველთვის ვაკეთებდი, მაგრამ ნუ აი ამ კრიზისის დროს და გადავწყვიტე, რომ ნუ აი ეს ბედნიერების რაღაც ფილები შემეთავაზებინ ადამიანებისთვის, რომ გავთავიყო ბედნიერები და მიიღო რაღაც ფიდბექები უკან რა, და აი პირდაპირ დავინახე მთელი პროექტი და დავიწყე ძიება რა, პირდაპირ მასტერის რა, არ მინდოდა მესწავლა იტალიაში ან საფრანგეთში, სადაც თვითონ ეს ხე არ იმყოფებოდა და აი უფრო ესეთ სპირიტუალ მაგიურ, და როცა ვინც ეძებს ის პოულობს და მომძებნე ჩემი მასწავლებელი ეკვადორში და ძალიან გამიმართლა და ჩავედი მასთან და დაწყვი პირველი ჩასვლა იყო 3 თვე და აი მთელი ხიდან, ანუ დავიწყეს ეს კრიფავდით ნაყოფებს, ვაკეთებდით ფერმენტაციებს და მე ჩვენ მეთოდი არის 19 საუკუნის მეთოდი, გრანიტის წისქვილებში ვაკეთებთ ამ შოკოლადს, ყველაზე გემრიელი და სწორი და ანუ არის ეს მეთოდი. და შემდეგ ჩამოვიტანე საქართველოში, სამწუხაროდ საქართველოში არის 100% თითქმის სულ ინდუსტრიული შოკოლადი და ეს მარცვლიდან არავინ არაკეთებს. ხო, სწორედ ამის კითხვა მინდოდა, ყველა შოკოლადი შოკოლადია? მადადი, ყველა შოკოლადი ძალიან ძვირი, ნუ ცოტა ძვირი სიამოვნება, ის ნამდვილი შოკოლადი და საქართველოში სამწუხაროდ ყველა შოკოლადი არ არის. და ყველა კი არ, მე ვიტყოდი რომ 99% არ არის შოკოლადი. ალბათ ჩვენი ქვეყანა არ არის ერთადერთი, ხო, სადაც მასობრივი წარმოება იქ როგორც წესი ხარისხი ნაკლებია, თუმცა არის უფრო მაღალ ფასზე გათვლილი პროდუქტიც, რომელიც ისეთი ნამდვილი შოკოლადია. იცით რა, პირველ რიგში უნდა იყოს შოკოლადში კაკაო. ანუ უნდა ფიგურირებდეს კაკაოს მარცვალი. აი თუ დავაკვირდებით, ეხლა ხშირად შევდივართ ხოლმე რა მარკეტებში, საერთოდ არ იწება კაკაოთი აი ეს მონაცემები რა. ანუ რა ჭამთ არ ვიცით. თან ვაჭრებთ ჩვენ შვილებს რა და ბავშვებს რა.
Ну, ეს მეორე თემა, ეს პალმის ზეთები და თვითონაი შემადგენლობები კანცეროგენულ საშინელებები შიგნით, რა და თითქოს ეს არავის არ ადარდებს და ისევ აი ეს თამამი მიაქვს სახში, აი ეს ფილები რა. ანუ პირველ რიგში უნდა წავიკითხოთ რა. Да, ანუ წავიკითხოთ რა, როცა თან ანუ ის ეფექტი, რაც შოკოლადი თეობორმენის შიგა ეს ალკალოიდი, რაც აკეთებს ჩვენზე მოქმედებს, ნუ გემოს გარდა, ვთქვათ, გემოს სიყვარული და მეორე აი ეს თეობორმენი, რომელიც პროვოცირებას უკეთებს ამ ბედნიერების სიყვარულის განცდა გეუფლებათ. ანუ ეს ჩვენ არ გვეჩვენება სინამდვილეში რაღაცა ხდება ხო ორგანიზმში? ეს ალკალოიდი კონკრეტულად მუშაობს აი მაგ გამოიწვიოს აი ეს განცდები რა, თვითონ ეს თეობორმინი როგორც ბენზული და არის ღმერთების სისხლი, ღმერთების საკვები, აი ესე ვითარგმნება პირდაპირ და მაუც აი ვაპირებს რომ ეხა დავიწყეთ აჭარის კულინარის აკადემიაში აჭარა ჯგუფის სწავლება ამ შოკოლადის განხრის და ძალიან მინდა რომ გამოჩნდეთ ჩემი მდევრები და ცოტა ეს ინდუსტრიული შოკოლადი გავწიოთ გვერდზე. საინტერესოა აი რასაკურ შედეგი არის ბრწყინვალე ის რაც ჩვენამდე მოდის, მაგრამ ხშირად როდესაც რაღაც ბრწყინვალეს ვიღებთ ხოლმე ეს არ არის ყოველთვის ასეთივე პროცესის შედეგი, ხო? ხშირ შემთხვევაში შეიძლება მზადების პროცესი იყოს რუტინული. აქ როგორ ხდება? აქ ისეთივე მაგიურია მზადების პროცესი როგორც შედეგი. კი, ძალიან მაგიური არის, მართლა მაგიური არის. ეხა პრინციპში ჯერ კიდე სტუდენტი ვარ, 3 წელი გავიდა, რაც პრაქტიკაში ვარ და ალბათ ჩემი მასტერი იძახდა, შავმალუვით მე შოკოლადია და ისიც კი იძახდა, ჯერ სტუდენტია. ხო, რა შევამჩნია არის პერსონა, შოკოლადი, აქ საკუთარი ხასიათი და დღეების მიხედვით შეიძლება დაგხვდეთ სხვადასხვა ხასიათზე ან ასევე მე გამოვიკვლიეთ რელიგიური რაღაც დატვირთვებიც აქვს, მთელი ღმერთების პანთეონი ეძღვნება ამ შოკოლადს და ეს პირდაპირ ჩაგვითრია მე და ჩემი სახელოსნო აი ამ თამაში. შოკოლადის ისტორიაზეც რომ ვისაუბროთ, ბევრი მითი არსებობს შოკოლადის ისტორიაზე, რომელია მართალი რეალური? მართალი მითი არის, ნუ მესოამერიკაში გამოჩნდა შოკოლადს მიირთმევდნენ არისტოკრატები, მიირთმევდნენ ცოტა სხვა სახით. ანუ ესე წყალთან ერთად აკაფებდნენ რაღაცა ეს დისტანციებით და ეფექტი იყო ცოტა აფროდეზია კულად, ანუ როგორც აფროდეზიას ისე ხმარობდნენ, მაგრამ იყო არისტოკრატების და მაღალ ფენებისთვის. შემდეგ კოლუმბმა ჩამოიტანა და აი უკვე ეს პირველმა ბერებმა აი სხვათა შორის იგივე მეთოდით აი გრანიტის ცისგრანიტის ქვის ცისკვილებში ჩვენ გვაქვს 100 წლის გრანიტის ცისკვილი შევისყიდეთ ჩვენმა კომპანიამ და მალე წარვადგენთ პატარა ესეთი ცისკვინა გავაკეთოთ სახელოსნო მუზეუმი ღია ვორქშოპი რომ თავიდან ბოლომდე დაინახოთ აი როგორ კეთდება რუტინა არის რა თქმა უნდა რუტინა არის იმიტომ ჩვენ ვარ კონტროლებთ პროცესებს ჩვენ მე მარცვალს ანუ ვიწყებთ მოხალვიდან მაგრამ მოხალვამდე კიდევ აკონტროლებთ გროუერებს, ანუ ვინს დის ამ კაკაოს და ამ ფერმენტაციებს და მაგ კონტაქტი მოგზაურ. კი, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ძალიან რომანტიული პროფესია, ანუ თანდევს ბევრი მოგზაურობა. სადაც კაკაო იზრდება და კაკაოს ხე იზრდება ყველაზე ისეთ ეგზოტიკურ ეკვადორის ხაზის ქვეყნებში და ძალიან ბედნიერი ვარ. ჩვენ ამ ყველაფერს ვხედავთ, რამდენად ბედნიერი ადამიანი, რომელსაც ყოველწუთიერი შეხება აქვს. და ამ პატარა მარცვლის შემდეგ რამ ხელა სიამოვნება მოდის. ხო, თუნდაც მზადების პროცესში. აი ჩვენ საუბრის დასაწყისში ნახევრად ხუმრობით ვთქვით, რომ შოკოლადი არის ცალკე ავტონომია, ხო? ჩვენ ამ თვალსაზრისით დილეტანტები ვართ, ამიტომ დიდად ესეთი პასუხისმგებლობა არ გვაწევს, ხო? შეგვიძლია უფრო თამამად გამოვთქვა ჩვენი აზრი. თქვენ როგორც აი ამ ამბავში ძალიან აქტიურად ჩართულ ადამიანს რა გაძლევთ იმის თქმის საფუძველს, რომ ცალკე ავტონომია და ცალკე დგას ბავშვო დანარჩენი დესერტებისგან?
ვიცით რა, მოდით დავიწყოთ იქიდან, რომ ჯერ თვითონ აი ეს შოკოლადი თუ გადავხედავთ ისტორიას, როცა იყო ხოლმე რთული პერიოდები რა, ომები და ასე შემდეგ, ყოველთვის იყო ხოლმე ვთქვათ აი ეს პატარა იმ ჩანთის ნაწილი, რომელიც ვთქვათ აკმაყოფილებდა, ანუ გიკმაყოფილებდა ამ შიმშილს. Да, აი მაგალითად ხშირად მინახია სამხედრო ვალდებულებებს, ანუ გამოშვებული ესეთი ადრე უფრო შოკოლადები რა. კიდე ნუ ვიცით როგორ, აი ხა მე მუშაობ დიდ სამზარეულოში, სადაც ნუ ძალიან ბევრი რამე ხდება და ბევრი დეპარტამენტებია და ამ დეპარტამენტში არის ჩვენი შოკოლადის დეპარტამენტიც. Да, როგორ აგიხსნათ რა, თვითონ მართლა ცოტა სხვა საქმეს ვაკეთებ. მე ვერ მოვისაზრებ ჩემ თავს ბოლომდე, ვთქვათ, რაღაც იმათ ოჯახში რა, აი ამ ზარეულებისო ჩვენ უფრო აი შოკოლადის შოკოლად მეიკერ, შოკოლადის კეთებელი ხალხი ცოტა სხვები ვართ რა, აი ამ შოკოლადის დეპარტამენტი ხერს ზუსტად ისე როგორ წარმოვიდგენია საოცნებო სამსახურის და ალბათ ყველაზე სასიამოვნო სუნია იქ ჩვენი სუნი ფარავს თელ დეპარტამენტების სუნს, აი როგორც კი ანუ ჩვენ ანუ როგორ არის იცით რომ როცა ვიწყებთ მოხალვებს იქ სხვა შანსი არ აქვს უბრალოდ ჩვენი არომატი ფარავს ყველას არომატს არის ძალიან ძლიერი არომატები და ეხლა მოიფიქრეს ისე რომ რაღაც ეს გაწოვა მოხდეს პარკინგებზე რა. აი მე რაგანდეს პარკინგზე რომ შედიხარ და შოკოლადის სუნი. მე მახსოვს სტუდენტობის ჩემს საქართველოში არ სწავლობდი, ჩემს ინსტიტუტთან ახლოს იყო შოკოლადის ქარხანა. ისეთი სუნი ტრიალებდა იმ უბანში, რომ გონია რომ ყველა კარგასაც უნდა ყოფილიყო ყოველთვის, იმიტომ რომ სუნსაც აქვს ძალიან დიდი ძალა, შოკოლადის სუნს მართლაზე. კი, აქ ნამდვილად აქ და ისიცა ესე ენერგიაზე მოყავხარ, იმიტომ რომ მე აი ჩემ თვალწინ ხედა, იმიტომ უკვე ძალიან ბევრი დიდი ფოლოვერები ყავს და დიდი ოჯახი აი ეს ვინც მოთხოვილება და ნუ აი ჩემ თვალწინ ხდება ეს ადამიანების რაღაც აღწნება, კარგი ხარით ვიძახი და რაღაც მოხოდვა და აი პროფესია მე შოკოლადაზეც რომ ვისაუბროთ, საქართველოში რამდენად მოთხოვნადია ან აი ინტერესი რამდენად გაიზარდა ამ წლების მანძილზე? ვიცით რა, ეხლა ალბათ აი თვითონ არ ყოფილა საქართველოში აი ეს მარცვლიდან შოკოლადის დამზადების პრაქტიკა და ყოველთვის იყო ჩვენ ყიდულობდით კუვერტურას სადღაც თქვათ ბელგიაში ჩამოდიოდა შოკოლადი, მე აზნობდნენ ხომ სა შოკოლადს და ამის შემდეგ უკვე აკეთებდნენ სხვადასხვა პროდუქტებს რა. ნუ აი ხა თავიდან ვიწყებთ, ანუ ეს მარცვლიდან და უკვე რასაც ქვია უკვე ქართული ჩემი შოკოლადი, ანუ ჩვენი შოკოლადი არის ჩვენი დამზადებული, ეს ისტორია ხა დაიწყო და ვცდილობთ რომ გადავცეთ ცოტნა რა შეგვიძლია. ხო, აი საინტერესოა საუბრისას ახსენით, რომ ეს არის ювеლირული სამუშაო. პირდაპირი გაგებით ასე არის, რაც მინახავს, მართლაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თითოეულ მოძრაობას, ხო, თითოეულ უმნიშვნელო მოძრაობასაც. მეორე მხრივ მნიშვნელოვანია, რომ ერთმანეთს გავდეს, ხო, იმიტომ რომ მომხმარებელი რომელიც ერთხელ იყო თქვენთან, მეორედ ბრუნდება იმისთვის, რომ ისევ ის გემო აღიდგინოს. თანაც როგორც აღნიშნეთ, შოკოლადს თავისი ხასიათი აქვს და შეიძლება არ დაგემორჩილოს. აი ამ პროცესზე მოგვიღებით. ჩვენ ესე გვაქვს პროცესში იმის გარდა, რომ კაკაო არის ლათინო ამერიკაში წარმოშობილი, როგორც სხვა ბევრი პროდუქტი, შემდეგ ეს გიბრიდები გაიტანეს სხვადასხვა ქვეყნებში რა, ანუ ინდოეთი და ვიეტნამი, ბალი, ინდონეზია, ყველგან იზრდება უკვე კაკაო, განა, კოდევუარი და ვცდილობ ყველა ქვეყნიდან გამოვიწეროთ რა, ძალიან შეზღუდული რაოდენობა, ტომარა, ორი ტომარა, რომ გავსინჯოთ გემოები და ვნახოთ ის შესაძლებლობას იძლევა. მაგრამ მაინც ვიტყვი ბოლოში, რომ კაკაო არის ლათინოამერიკული და აუცილებლად ამ მიმამდე მივედი, რომ ყოველთვის ვიყიდი აი ლათინოამერიკაში კონკრეტულად რეგიონებში, სადაც აი არის მაგალითად ისეთი ნატივი, რომელიც 2-3% დარჩა უკვე.
აი ეს კრიოლო მაგალითად პირველი აი წყარო რომელიც აკაკაო და აი ვცდილობთ რომ აი საუკეთესო დიშები მოვკაჩოთ საქართველოსკენ და გაჩნდეს კულტურა ჩვენთან შოკოლადზე საუბარი მე ვამჩნევ ხოლმე კონდიტერებს რომ შოკოლადს ისე ახსენებენ რომ თქოს შოკოლადი თავისთავად შოკოლადი თუნდა დაიწყოს რა შოკოლადს ხმარო თქვენ საკონდიტრო ძალიან საინტერესოა და საუბრის ბოლოს აუცილებლად უნდა გკითხოთ მე დარწმუნებული ვარ რომ ბევრჯერ გსმენია მაგრამ მე ბევრჯერ ვთქვამ ჩემთვის და ბევრჯერ გამიგია რომ ნამდვილი შოკოლადი არის შავი შოკოლადი რასაც არ ამგონია რომ თლად კი ალბათ რაღაც სიმართლის მარცვალი არის მაგრამ იმდენად არის ეს განვითარებული ტექნოლოგია ხო იმდენად არის ყველაფერი დახვეწილი რომ თლად სიმართლესაც არ უნდა გავდეს როგორი არის სინამდვილე სინამდვილეში მეც მომხრევა რომ აი ჩვენ მაგათად ჩვენი გილდი ან ჩვენი ოჯახი ვაკეთებთ 60 ყველას დაბალი პროცენტი გვაქვს 60% მაგას დაბალ შოკოლადს შავს არ ვაკეთებთ რა აი მაგათად 100% ან შოკოლადი ჩემამდე საქართველოში არ ვიცი თუ ვინმეს ქონდა გაყიდვაში ან გაკეთებული აი პირველი იყო აი მე ვხმარობ 100% ან შოკოლადი მიყვარს ძალიან ანუ იქ ხვდები გემოებს ის მიტოვებს გემოების შემდეგ განცდებს. შემდეგ მოდი ძიანი შოკოლადი, რომელშიც უკვე ბევრი ინგრედიენტი ერევა, ნუძის ფხვნილი და შაქარი და კაკაოს კარაქი და ძალიან ძვირიანი პროდუქტია და თეთრი შოკოლადი, რომელიც კეთდება კაკაოს კარაქისგან. და პრინციპში სწორი არის, როცა ადამიანები იძახიან რომ შოკოლადი არის შავი, მეც ვემხრობი, მაგრამ მომხმარებელს უყვარს ძიანი. ძალიან უფრო თეთრიც და თქვენ თუ იცით, ერთი წელია გაჩნდა კიდე მეოთხე შოკოლადი, რუბი, ვარდისფერი შოკოლადი. ხო. ვა, ვარდისფერი შოკოლადი არ ვიცი. კი, აი თქვია რუბი. შეიძლება ძალიან მომხიბლელად. ჩვენი ამოცანა ცხადია. არის რომ გავსინჯოთ ვარდისფერი და რა შეიძლება სრო. კი, აი შემდეგზე თუ შევხვდებით აუცილებლად. როგორ გაჩნდა და საიდან გაჩნდა ესეც საინტერესოა. იცით რა, შეაჭვარეს და პირდაპირ აი როგორც ყავისფერი გამოდის შოკოლადი გადამუშავების შემდეგ ეს არის ვარდისფერი რა და ეხლა მე ძალიან დიდი პოპულარიზაცია ნუ ვიღაცები გავიყავით ზოგი ვიძახით ო არა ეს არა ზოგი ვიძახით რომ კი აი ყველა შემთხვევაში მაინტერესებს ეხლა ველოდებით უნდა მივიღო აი პირველი პარტია აი ვარდისფერი შოკოლადი. დაგვიწერდი რომ ჩვენ აუცილებლად გავსინჯავთ ამ ვარდისფერ შოკოლადს. შეყოლა შემთხვევაში. აი მიკუ. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა ჩვენ დავასრულეთ საუბარი მაგიური შოკოლადით. შოკოლადით დავასრულეთ საუბარი ხო და როგორც წესი, როდესაც შოკოლადი გაგიმართლებს ვთქვათ სადილის შემდეგ რომ მიირთმე 50 გრამს ან 100 გრამს, თუ ის გაგიმართლებს სრულყოფილ და შეიძლება ეს მთელი პროცესი ჩაითვალოს და მე მგონი ასე გაამართლა ჩვენი გადაცემის დასკვნა ნაწილმა ძალიან დიდი მადლობა თქვენ მობრძანებისთვის გელა კუპრაშვილი არტისტი მე შოკოლადე გახლავთ ჩვენი გადაცემის დასკვნა ნაწილის სტუმარი ასეთი იყო დღევანდელი 18 დეკემბრის დღის კოდი ძალიან დიდი მადლობა თქვენ ყურადღებისთვის ამით ვასრულებთ დღევანდელ დასკვნას კემრიელი დღის კოდით ნახვამდის მადლობთ